მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ძალიან საინტერესო სტუმართან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. როგორც არის 2008 წლის აგვისტოს ომი, მითები და რეალობა. ეს საკითხი სამწუხაროდ დღეს კვლავინდებლად აქტუალური გახდა დღევანდელ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე და ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად შევეცდებით კიდევ ერთხელ ვისაუბროთ რეალურად რა იყო 2008 წლის აგვისტოს ომის დაწყების უკან. ამისდები ქონდა რუსეთს. როგორი რა ამოცანებს ემსახურებოდა ეს ყველაფერი და როგორ არის 2008 წლის მოვლენები დაკავშირებული დღევანდელ რეალობასთან, იმ სიტუაციასთან, რაც რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე მიმდინარეობს. ამ საკითხებთან მიმართებაში ვისაუბრებთ ჩვენ დღევანდელი სტუმრები იქნებიან კახაბერ ქემოკლიძე და გიორგი კობერიძე. გიორგი კობერიძე გახლავთ ჯიპას ასისტენტ პროფესორი, პოლიტიკური კვლევების ინსტიტუტის ხელმძღვანელი. ბატონი კახა, როგორც მოგეხსენებათ, არის აქტიური პოლიტიკოსი, დღეს გახარია საქართველოს გუნდს წარმოადგენს, მანამდე იყო მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს აპარატის უფროსი. წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა ანალიტიკურ, ასე თქვა, თანამდებობებზე საქართველოს საჯარო სექტორში, აქტიურად იყო ჩართული ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში, ასევე IPRM-ის ფორმატში მუშაობდა, რომელიც ჩვენს, ასე ვთქვათ, ოკუპირებულ ტერიტორიაზე სამაჩაბლოში არსებულ ინციდენტებზე რეაგირების ჯგუფს წარმოადგენს. და პირველი შეკითხვა მექნება გიორგი თქვენთან, თუ აი ყველა უსმენთ ბოლო პერიოდის განმავლობაში, თუ რა ხშირად ხდება საკმაოდ, ასე ვთქვათ, ნეგატიურ კონტექსტში, მე ვიტყოდი, 2008 წლის მოვლენებით აპელირება და მუდმივი ხაზგასმა ხდება დღეს, განსაკუთრებით ქართული ოცნების და მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან, რომ თქვათ, რაღაცა ბრალეულობა გააჩნია საქართველოს 2008 წლის ომის დაწყების, ასე ვთქვათ, კონტექსტში, რომ ამ ყველაფრის თავიდან არიდება იქნებოდა შესაძლებელი, თუმცა ალბათ ძნელად მოიძნება დღეს აკადემიურ სივრცეში, არა მარტო საქართველოს, ზოგადად მსოფლიოში ადამიანი, ვინც ეს დღეს ეხა როგორც რუსეთის პოლიტიკის, ასე ვთქვათ, და გეგმაზომიერ გაწეული ნაწილად არ აღიქვამდეს ამ მოვლენებს. და აი მინდა რომ პირველი ასეთი შეკითხვა სწორედ შენთან მაქვს, რომ გვითხრა რა კონტექსტი ქონდა 2008 წლის მოვლენებს, როგორ განვითარდა ძალიან მოკლედ მოვლენები და რუსეთის პოლიტიკის რა ხედვის, რა ასე ვთქვათ, სტრატეგიული აზროვნების აი ესეთი ერთ-ერთი ეტაპი იყო 2008 წლის მოვლენები. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო კითხვაა და ამ კითხვაზე პასუხის გაცემა აუცილებელია, უფრო ცოტა უფრო წარსულში გადავინაცვლოთ და შევაფასოთ ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანი წლები. და ეს წლები უკავშირდება არა მაინც და მაინც რაღაცა 21 საუკუნის ან 20 საუკუნის ბოლო პერიოდს, არამედ 1918 წლებს. რატო არის ეს წლები კრიტიკულად მნიშვნელოვანი, როცა ცხინვალის კონფლიქტზე საუბრობ ჩვენ? საბჭოთა რუსეთის ჩამოყალიბების შემდეგ საბჭოთა რუსეთმა დაიწყო ძალიან მარტივი პოლიტიკა. მისი პოლიტიკა დაკავშირებული იყო ეს ერების, ცირე ერების დაცვის მოტივთან. შეგახსენებთ, რომ საერთოდ პოლონეთში, როდესაც ის შეიჭრა რუსეთი 1919 წელს, უკვე მეორე მსოფლიო ომის პერიოდში ჰიტლერთან ერთად, მაშინდელი რუსული ჟურნალები წერდნენ, რომ რუსები, საბჭოთა კავშირის ეს საბჭოთა ჯარები შევიდნენ იქ უმცირესობების დასახსნელად. ანუ ეს უკვე 1919 წელს ძალიან კარგად აპრობირებული მეთოდი იყო. ანუ ეს ახალი მეთოდია, ძველი მეთოდი იყო. მაგრამ ერთ-ერთი პირველი ტესტი თუ გნებავთ, იყო 1918, 20 წლები ცხინვალის რეგიონში. როგორ? მომდით თქვა, გავიხსენოთ ძალიან კონკრეტული ფაქტები, ძალიან კონკრეტული რეალური ფაქტები, რომელიც ამ ტერიტორიაზე ხდებოდა. საბჭოთა რუსეთის მხრიდან საქართველოს ოკუპაცია 21 წელს რომ განხორციელდა, მაშინაც კი ამას წინაპირობა და საჩულად უდებდა ეთნიკურ კონფლიქტს ლორეს ზონაში. მაგრამ მანამდე საბჭოთა რუსეთი ცდილობდა, რომ იგივე რამ გამოეყენებინა აფხაზეთში და უფრო ეფექტურად სამჯერ ცხინვალის რეგიონში. სამჯერ. და ვალიკო ჯუხელი, რომელიც საქართველოს გვარდიის ხელმძღვანელი იყო, აი ამ, ასე ვთქვათ, ამ კონფლიქტის ჩახშობის მთავარი მიზეზი, მთავარი მიზანი უკაცრავად იყო ის, რომ არ გამხდარიყო ეს ყველაფერი სარჩული, ასე ვთქვათ, ამ რეგიონში აჯანყებების, შეტაკებების, სისხლიანი კონფლიქტი. არ გამხდარიყო მიზეზი
საქართველოში შემოჭრილი იყო საბჭოთა ჯარები. მაგრამ ფაქტი რა არის? ფაქტი არის ის, რომ 1918 წლებში მოხდა სამი განსხვავებული პრორუსული აჯანყება ადგილობრივი ოსური ძალების მხრიდან, რომელთა მთავარი სამიზნე იყო მშვიდობიანი ქართული მოსახლეობა. ანუ რაღაც სამხედრო სამიზნეები კი არ იყო, მშვიდობიანი ქართული მოსახლეობა იყო. და ჯერ კიდევ მაშინ საბჭოთა ხელისუფლება ამას იყენებდა შემდგომი მიზნებისათვის. და ეს მიზნები ძალიან მარტივია. როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა საბჭოთა ჯარი, მათ ხელოვნურად მოხაზეს უკაზე, ცხინვალის რეგიონი მოხაზეს უკაზე და შექმნეს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი. აი მოდი ახლა თქვა ეს ძალიან საინტერესო ფაქტი, რომ უფრო მეტი ოსური მოსახლეობა მაშინ, ჯერ კიდევ როცა ეს ოლქი შეიქმნა, ცხოვრობდა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის გარეთ, დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზე, ვიდრე უშუალოდ ოლქის ტერიტორიაზე. ანუ ეს ოლქი არაფერს არ ეკუთვნებოდა, ხელოვნურად იყო შექმნილი და ქართული ქალაქი ცხინვალი, რომელიც სახელწოდებაც რცხილას ხეებიდან მომდინარეობს, რა რცხინვალად ვიხსენიებ, და რცხინვალი იყო ესე თქვი ერთ-ერთი ესე თქვა პოპულარული ტერმინი. ეს რცხინვალი უეცრად გარდაიქმნა ცხინვალად და ადგილზე დაიწყო პრორუსულად განწყობილი მოსახლეობის შემოდინება. მოდი ახლა დავიწყოთ ეს ძალიან საინტერესო ფაქტი. როდესაც ცხინვალის ტერიტორიაზე შეიქმნა ავტონომიური ერთეული, ადგილზე ხელოვნურად იყო ისე გაკეთებული, რომ ზოგიერთ სოფელში თუ დასახლებაში ხელოვნურად ყოფილიყო უმრავლესობაში ოსური მოსახლეობა, სადაც სადაც არ იყო ეს ყველაფერი, პრორუსულად, პროსაბჭოურად განწყობილ ოსურ მოსახლეობის ხარჯზე იზრდებოდა ადგილზე დასახლებები. და მნიშვნელოვანი ფაქტი რა არის, იცით? რომ როკის გვირაბი, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ დღეს, გახსნილი არის 1986 წელს. 80-იან წლებამდე როკის გვირაბი არ არსებობდა. მანამდეც კი, მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობდა როკის გვირაბი, ხდებოდა აქტიურად ვლადიკავკაზის მხრიდან მოსახლეობის აქტიური შემოდინება და ამ ტერიტორიაზე დასახლება, იმიტომ რომ იდეაში საბჭოთა ხელისუფლება ამზადებდა ამ ტერიტორიაზე და ჰქონდა ასე თქვა გადაწყვეტილი, რომ ეს ტერიტორია ყოფილიყო ეფექტური კონტროლის საშუალება საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის. და ეს ყველაფერი გუშინ და ადრე კი არ დაწყებულა უფრო ადრე, არამედ ხელი ეწყობოდა. და შეგახსენებთ ფაქტს, რომ უამრავი ადამიანი 20-იან, 30-იან, 40-იან წლებში იხვიტებოდა საქართველოში იმის გამო, რომ არარსებული ნაციონალისტური ორგანიზაციები ჰქონდათ არსებული თითქოს ქართულ მოსახლეობას. და იხვიტებოდნენ თბილისში, ქუთაისში, დანარჩენ ტერიტორიაზე. ხო, ეს ცნობილი ფაქტია. ჩვენ რომ ნახოთ ადამიანები, რომლებიც 20-იან და 30-იან წლებში დაიხვიტნენ, მათი უმრავლესობა ბრალად, მათ უმრავლესობას ბრალად ედებოდა ნაციონალისტურ გამათავისუფლებელი ორგანიზაციის დაარსება. მაგრამ რატომღაც ეს პრობლემას არ წარმოადგენდა სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში. რატომღაც ეს შემდგომში პრობლემას არ წარმოადგენდა აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში. ანუ შეიძლება ხდებოდა, გიორგი, რომ გაგაცხვეტინო, ანუ სიტუაციის ის, რაც ათწლეულების განმავლობაში მომზადებული იქნა მემკვიდრეობად გვერდო უკვე შემდგომ დამოუკიდებელ საქართველოს და 2008 წლის ასე ვთქვათ თვითონ კონტექსტსაც და რუსეთის გეოპოლიტიკურ ხედვას რო დაუკავშიროთ, აი ესეც საინტერესოა. უბრალოდ მოსამზადებელ რაღაცა ეტაპზე რო არ განვიხილოთ, რაღაც პატარა 1-2 დეტალი ფიზიკად ვერ მივალთ აქ ჯაჭვამდე, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ასეთი ორგანიზაცია, რომელიც ჩამოაყალიბა რუსეთმა, იყო ადამონი ხასი. ადამონი ხასის ღია გაცხადებული სამიზნე გახდა ამ ტერიტორიებზე ქართული მოსახლეობის ამ ტერიტორიების დაცლა და საქართველოსგან მისი ტერიტორიების ჩამოშორება. და ადამონ ნიხასის გააქტიურება დაიწყო 80-იან წლებიდან, მაგრამ 90-იან წლებში მათი შეერაღება მოხდა და გადაიზარდა რეალურად ტერორისტულ ორგანიზაციად, რომელსაც რუსეთი უჭერდა მხარს. მაგრამ საინტერესო ეს არ არის. აი მოდი მოვიდეთ ახლა უფრო ახან ვახსენეთ, მოდი უფრო ახლანდელ პერიოდზე, ხო? და დავიწყოთ ერთი მთავარი ფაქტი, რომ რუსეთი ტრაგედია დაგიქონდა ყოველთვის თავის იმპერიის დაშლას. რა თქმა უნდა, ნებისმიერი იმპერიისთვის მკვლეული იმპერიის დაშლა, მაგრამ ამის ყველაზე ცნობილი სიტყვა უკავშირდება პუტინს მიუნხენის კონფერენციაზე 2007 წელს, რომელმაც თქვა, რომ ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური კატასტროფა მე-20 საუკუნის იყო საბჭოთა კავშირის დაშლა. მაგრამ სანამ აი ამ 2007-დან 2008-მდე მოვალთ, თქვათ, რომ ეს
უმცირესობების პროექტები რუსეთისათვის ძალიან ეფექტური საშუალება იყო დანარჩენი რეგიონების კონტროლს გასაკონტროლებლად. იგივე ხდებოდა მოლდოვაში, იგივე ხდებოდა სომხეთში, იგივე ხდებოდა აზერბაიჯანში, იგივე ხდებოდა საქართველოში. მაგრამ მთავარი ფაქტი არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ სწორედ 2004 წელს რუსეთი, რომელიც სამშვიდობო ძალების სტატუსით დგა ამ ტერიტორიაზე, მაგრამ სინამდვილეში 1992 წლიდან აქ იმყოფებოდა, როგორც სეპარატიზმის მთავარი მხარდამჭერ და შემაიარაღებელი, იმიტომ რომ ვიმეორებ, იარაღი საიდან ექნებოდა ადამიანის ხასისა და მის წარმომადგენლებს? ეს იარაღი საიდან გაჩნდებოდა? ეს იარაღი, რა თქმა უნდა, დარგებული რუსეთის მიერ. მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ რუსეთი, მიუხედავად იმისა, რომ ტერორიზმს ებრძოდა იდეაში ჩრდილოეთ კავკასიაში, ტერორიზმს უწყობდა ხელს საქართველოს ტერიტორიაზე. შეიძლება ვთქვათ, რომ რას ლაპარაკობ, რომელ ტერორიზმს? 2005 წლის 1 თებერვალის 1 თებერვალის ცნობილი გორის ტერაქტი, რომელსაც ცხინვალიდან გადმოსულმა რუსეთის მიერ მომზადებულმა აგენტებმა გორში პოლიციის შენობასთან გააჩერეს მანქანა და მანქანა აფეთქდა. ეს იყო ჩვეულებრივი ისეთივე ტერორიზმი, რომელსაც ჩვენ იმავე პერიოდში ვხედავდით ერაყში და იმავე პერიოდში ვხედავდით ავღანეთში. აი ის ხდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც მომზადებული იყო გრუს რუსეთის სამხედრო დაზვერვის მიერ. და მანამდე, როდესაც არაფერი არ ხდებოდა და ქართული სოფლების, რომელიც ხინვალის რეგიონში ძალიან ბევრი იყო, და ქართულ სოფლებში დადიოდა პოლიცია, ამ პოლიციელებს იტაცებდნენ და ცხინვალში ჩაყავდათ ხოლმე. ამის ცნობილი შემთხვევა მოხდა 2004 წლის ივლისში, როდესაც ქართველი კურსანტები მოიტაცეს ცხინვალის რეგიონიდან, პოლიციის კურსანტები, და ცხინვალში დაათოქეს საჯარო. რათა ეს იყო ჩვეულებრივი პროვოკაცია იმისათვის, რომ შემდგომ ყოფილიყო ქართველებსა და ოცებს შორის შემდგომი კიდევ უფრო მეტი დაპირისპირება. ანუ რა უძღვის ამ ყველაფერს წინ? ანუ ეს არ არის გუშინ და ერთ ღამეში მოფიქრებული და ღამეში ესე გაკაცუნებული უცებ ომი და მოდი ომი დავიწყო. ეს ხო გეგმაზომიერი ნაბიჯ-ნაბიჯ არსებული კონფლიქტი, რომელიც საფუძველი საუკუნით ადრე მოდივა. მაგრამ მოდი თქვათ, ეხლა რა ხდება უფრო მოკლე ხანში? იმიტომ რომ რატომ გონია, რომ რუსეთი პირველ ტყვიას ისვლის 2008 წლის 7 აგვისტოს. არა და ეს სრულ ამბავია. ჯერ კიდევ ერთი წლით ადრე, 2007 წლის ივლის-აგვისტოში, რუსი სამხედროები არა მარტო ესროდნენ ქართულ პოზიციებს, არამედ თუ არ გახსოვთ, შეგახსენებთ, რომ წითელ უბანში რუსულმა ავიაციამ დაბომბა ქართული სამხედრო რადარი. ეს არის ფაქტი. ომამდე ერთი წლით ადრე. არადა ჩვენ გვაქვს საუბარი რუსზე, რომელიც იდეაში სამშვიდობო ძალებით იყო და მან ავიაცია გამოიყენა ამისათვის. რუსული ავიაცია პერმანენტულად არღობდა საქართველოს საჰაერო სივრცეს, არა მხოლოდ ცხინვალის რეგიონში სხვათა შორის, არამედ საქართველოს სხვა ტერიტორიებზე. შემოყავდა დამატებითი სამხედრო ერთეულები და განლაგდა ისეთ ცნობილ და ისეთ მნიშვნელოვან სიმაღლეებზე, როგორი სიმაღლეებიც იყო არაბუკი, წვერიახო და ივლის ცხინვალის რეგიონი, სხვა მნიშვნელოვანი სტრატეგიული პოზიციები. არა მარტო ცხინვალში, სხვათა შორის, ეს ჩვენ ახალგაზრდა მსმენელებს, ვისაც არ ახსოვს, აკურებს უნდა გავახსენოთ, რომ 10 წლეულების მანძილზე მანამდე მუდმივად ხდებოდა საჰაერო სივრცის დარღვევა სხვადასხვა მიმართულებით, გარკვეული ასე ვთქვათ, რაღაც ოპერაციების ჩატარების ცდელობებიც იყო, მათ შორის კოდორის ხეობაში კახეთის მიმართულებაზე, და ეს გაურკვეულ პერმანენტულ ხასიათს ატარებდა. აბსოლუტურად, და მეცაც გეტყვით, რუსეთმა ღია დაიწყო რკინიგზის ხაზის განახლება აფხაზეთის ტერიტორიაზე, რათა ინტერვენცია ყოფილიყო საქართველოში და აგრესია ყოფილიყო არა ერთი მიმართულებით, არამედ ორფრონტიანი. ანუ ეს კრეისერი მოსკვა და ზოგადად შავი ზღვის ფლოტი, ეს ხელოვნურად უცებ კი არ გადაუდრიათ და კი არ შემოუყვანიათ, წინასწარ ცნები ტარდებოდა მთელი 2006 და 7 წლები. 2006 წლის ბოლოს რეალურ რუსულ გენშტაბს უკვე ჰქონდა საქართველოსთან ომი მომზადებული და ამაზე მე კი არ ვლაპარაკობ, თავად ვლადიმერ პუტინი ლაპარაკობდა ამის შემდეგ. მაგრამ პოლიტიკური ამბები რა ხდებოდა 2008 წლის ომის წინა პერიოდში? დავიწყოთ და ნახშავფას ნახლა. თქვათ, პირველში სამხედრო კომპონენტი რა ხდებოდა? ყველაზე მნიშვნელოვანი რა ხდებოდა იყო ის, რომ რუსეთმა დაიწყო, ზოგადად რუსეთს ახასიათებს დასავლეთის, ცენტრის, აღმოსავლეთის და სამხრეთის, იგივე კავკასიის საწვრთნელი მიმართულებები. მას აქვს ოთხი ესეთი ძირითადი საწვრთნელი მიმართულება, ხო? და 2008 წელს სამხრეთის, ანუ კავკასიის მიმართულება ჰქონდა პრიორიტეტული. მისი სამხედრო სცენარები, რომელსაც ის ატარებდა ხოლმე და მოგვიანებით მთელი ზაფხული ამას დაუთმო, ემსახურებოდა საქართველოს ტერიტორიაზე შეჭრას. სცენარი იყო ასეთი:
უნდა მომხდარიყო ქალაქის მიმართული ქალაქის საბრძოლო მოქმედებები, ქალაქის საბრძოლო მოქმედების წარმოება და შემდეგ მტრის ზურგში ავიაციით მიწასთან გასწორება მტრის სამხედრო და სამოქალაქო პოზიციების, მტრის მორალის დაგდება და შემდეგ მათი ქალაქების უკვე სამხედრო ოკუპაციები. ის რაც განხორციელდა, ეს ყველაფერი, ანუ გეგმა ზომიერად რუსეთს ჰქონდა თავის კავკასია 2008-ში ჩატარებულ წვრთნებში. სახელადაც ეს ერქვა. მე მინდა ორი დაწყების საკითხსაც რომ შეეხო აი ამ კონტექსტში, რაზეც ისაუბრე, იმიტომ რომ ეს ხშირად არის ხოლმე დახვეული საკითხი, მე კახამაც მინდა უცხებად ამაზე კომენტარი გააკეთოს ამ ყველაფერზე. აი ომის დაწყების თემას, ანუ ჯერ საიდან იწყებენ ატყვას, როგორც ასეთი, ხო, ეს ხო ჩვეულებრივი მოვლენა არ არის, ბოლო-ბოლო საერთაშორისო სამართლებრივი ტერმინი არის, არა? აი ამ საკითხსაც მინდა რომ კომენტარი გააკეთოს. კაროლინას ტესტი გვაქვს ასეთი საერთაშორისო სამართლაში აღიარებული, რომლის მიხედვითაც პირველი ბომბი რომ შენ ტერიტორიაზე ეცემა, ნიშნავს რომ უკვე ომი დაწყებულია და შენი ტერიტორია ცხინვალის რეგიონიც. ამას აღიარებს რუსეთიც. შესაბამისად საქართველოს ნებისმიერ მომენტში ჰქონდა, აქვს და მომავალშიც ექნება საკუთარი ტერიტორიის დაცვის არაუფლება მხოლოდ მოვალეობა, იმიტომ რომ ხალხი იმისთვის ყავს ხალხს სამხედრო ძალები და სამხედრო ძალები არის სახელმწიფოსა და ხალხის საკუთრება, რომ დაიცვან საკუთარი მოსახლეობა. ეს არის აი დაიმარკეს, როდესაც მთელი ივლისი და ივნისი გვიან პერიოდიდან მოყოლებული ძალიან ასე ვთქვათ აქტიურად ხდებოდა ქართულ სოფლებზე, ქართულ საგუშაგოებზე იერიშები, ეს უფრო და უფრო მწვავდებოდა ივლისში და უკვე აი ნათელი იყო, რომ რაღაცა სერიოზული რისკის ქვეშ, რისკის წინაშე იდგა ქვეყანა. ცალკე საუბრის თემა არის, მე თუ მკითხავთ, რა თქმა უნდა, მაშ ალბათ ბევრიც დამეთანხმება, რომ ჩვენი მხრიდან როგორ იყო ამ ყველაფერზე რეაგირება, სად დაუშვით შეცდომები, რამდენად სწორედ გავთვალეთ მოლოდინები, როგორ ქონდა ჩართული ძალები და ასე შემდეგ. ეს ცალკე საუბრისა და მე ვიტყოდი შეიძლება გამოძიების საკითხიც იყოს, მაგრამ ეს არაფრით არ ეხება იმ საკითხს, რასაც ასე ხშირად დღეს საუბრობენ. ეს არის დამნაშავის, ომის დამწყების მხარის, ასე ვთქვათ, დამახინჯებულად წარმოდგენა და აი ამ მთელი ამ მოვლენების იმდაგვარ გამრუდებული საკითხ ჩვენება, რასაც ეხლა დღეს ძალიან ხშირად აქტიურად ხედავ და კახა ძალიან მინდა უკვე რომ აი თქვენი კომენტარიც მოვისმინო ამ ყველაფერზე, რაზეც ეხლა გიორგი მისაუბრა და აი ზუსტად აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ. გიორგი, ძალიან საინტერესო იყო გიორგის მიმოხილვა მათ შორის ისტორიულ კონტექსტში ცალსახად. მე შევეცდები, რომ უფრო ცოტა ამ ჩვენი ფოკუსი წამოვიღო 2008-ის მოვლენებთან დაკავშირებით, უფრო ახლო პრიზმაში, ასე ვთქვათ. და ცოტა ისეთი დეტალები მოგიყვეთ, რომელიც შეიძლება არც თუ ისე ცნობილი იყოს ჩვენი მსმენელისთვის ან მაყურებლისთვის შემდგომში. ესე იგი, გიორგი მახსენა, რომ თვითონ პრეზიდენტ პუტინს აქვს აღიარებული, რომ რეალურად მან 2006-ის დასაწყისში გასა, ასე ვთქვათ, განკარგულება გენერალურ შტაბს მისცა დავალება, რომ მოემზადებინათ ინტერვენციის ოპერატიული გეგმა, რომელიც შემდეგ სამართლებრივად, ანუ 2007-ის დასაწყისში, ვციტირებ ამ შემთხვევაში მას, თვითონვე დაამტკიცა. ანუ აღიარებულია ის, რომ რუსები უკვე 2006-2007-ში ემზადებოდნენ ინტერვენციისთვის და ეს ცნობილი იყო სხვათა შორის საქართველოსთვის, მათ შორის საქართველოს სპეცსამსახურებისთვისაც. იმიტომ რომ 2006-ში არსებობდა, ასე ვთქვათ, ოპერატიული ცნობა ამავდროულად, რომელიც პირდაპირ წერდა დასკვნაში, რომ 2008-ის ზაფხულის ბოლო შემოდგომის დასაწყისისთვის და ასე ვთქვათ, რეფერირებით პეკინის ოლიმპიადის კონტექსტში, იმიტომ რომ საერთაშორისო ურთიერთობის თვალსაზრისით, საერთაშორისო ფოკუსის თვალსაზრისით ეს იქნებოდა ყველაზე მოსახერხებელი დრო რუსებისთვის, დიდი ალბათობით იქნებოდა რაღაცა ტიპის სამხედრო ესკალაცია. ანუ ქართველებმა იცოდნენ, მათ შორის პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ იცოდა, რომ რაღაც მზადება იყო. და ეს არ იყო უბრალოდ ციდან ჩამოვარდნილი თეზა, ეს იყო არგუმენტებით გამყარებული. ერთ-ერთი არგუმენტი, მტკიცი არგუმენტი იყო სხვათა შორის გალამდე სარკინიგზო, ასე ვთქვათ, ხაზის აღდგენა, რომელიც ითვალისწინებდა, რა თქმა უნდა, მძიმე სამხედრო ტექნიკის სწრაფად გადმოსროლას. იქ ოპერატიულ გადაჭერებზე იყო დაფუძნებული ეს ანალიზი, დანიშნებზე, სხვათა შორის თანამდებობრივ დანიშნებზე, იმიტომ რომ ცხინვალის რეგიონში თუ კი ვინმე მაღალ პოზიციაზე ინიშნებოდა, ყველა გენშტაბის წარმომადგენელი იყო. რუსული პასპორტის
კონე ადამიანები იყვნენ. მათ შორის ეგრეთ წოდებულ შინაგან საქმეთა სამინისტროში, დე ფაქტო შინაგან საქმეთა სამინისტროში და ფაქტიურად ეს მიანიშნებდა იმაზე, რომ ყველა გადაწყვეტილების მიმღები დე ფაქტო მაღალ პოლიტიკურ დონეზე აკუმულირება ხდებოდა რუსეთის ასე ვთქვათ გენერალური შტაბიდან და სპეცსამსახურებით. 2008-ამდე ხდება გარკვეულწილად ესე იგი პოლიტიკური ნაბიჯების გადადგმა ამავდროულად ცენტრალური მთავრობის მხრიდან. არა მარტო პოლიტიკური, უბრალოდ სოციალურ, კულტურული, ეკონომიკური და პოლიტიკური ნაბიჯების, ანუ იქნება ადმინისტრაცია, დროებითი ადმინისტრაცია, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ცენტრალური მთავრობის წარმომადგენელი, ოღონდ თვითონ შიგნით ხეობაში, ანუ რომელიც ფარავდა დიდი ლიახვის, პატარა ლიახვის, პრონეს ხეობას, ეს იყო ქართული ანკლავები გეოგრაფიულად და აქ იქნებოდა ეგრეთ წოდებული უბრალოდ დროებითი მთავრობა, რომელიც ამავდროულად სადღაც თუ სწორად მახსოვს დაახლოებით 800 თანამშრომელი იყო, ანუ რეგისტრირებული ადმინისტრაციაში და ამ 800-დან 700 იყო ეთნიკური ოსი, რომლებსაც რა თქმა უნდა პირდაპირ ნათესაური კავშირები და ახლობლობა ჰქონდათ იმ ეთნიკურ ოსურ მოსახლეობაში, რომელიც ჩვენ ეფექტურ კონტროლს არ ექვემდებარებოდა. ანუ ამავდროულად სოციალური, ასე ვთქვათ, ბალანსი რო წარმოვიდგინოთ, დაახლოებით იმ პერიოდისთვის სადღაც 25000, 26000 ეთნიკური ოსი ცხოვრობდა ჩვენს მიერ არაკონტროლირებად ტერიტორიაზე და დაახლოებით 22000, თუ სწორად მახსოვს, ეთნიკური ოსი ცხოვრობდა უკვე ჩვენს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე დანარჩენ საქართველოში, ასე. რატომ არის ეს ციფრები მნიშვნელოვანი და მათ შორის აი ცოტა შედარებითი ანალიზი რო გავაკეთოთ, აი გორის მოსახლეობა არის დაახლოებით 50-55000 ადამიანი. ანუ წარმოიდგინეთ, გორის მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობდა ეთნიკური ოსი მოქალაქე თვითონ მთლიანად ცხინვალის რეგიონში ფაქტიურად. ეს არის მნიშვნელოვანი ციფრი, იმიტომ რომ ინტეგრირების, რეინტეგრირების თვალსაზრისით თუ მოხდებოდა ვთქვათ გარკვეულწილად მშვიდობიანობის გაგრძელება ამ რეგიონში და ეფექტიანი სოციალურ-ეკონომიკური და კულტურული პროექტების განხორციელება, მათ შორის აი ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული ხაზის მიმდებარე სოფლებში, ჩათვალეთ რომ აქმებში, აი კოგნიტურ აქმებში, ასე ვთქვათ, ეთნიკური მოსახლეობის, რომლებიც შიგნით ცხოვრობდა, ილექებოდა რომ ამ ქართველებთან, რომლებთანაც ჩვენ კონფლიქტი ჰქონდა 90-იანებში, თურმე არც თუ ისე რთულია ხელის ჩამორთმევა და მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, ურთიერთობების აღდგენა. რეალურად ეს იყო საკმაოდ ეფექტიანი პროექტი, პოლიტიკური პროექტი ჩემი აზრით, რომელმაც განაპირობა რუსების გონებაში ამავდროულად დალექვა ის, რომ თუ ეს ესკალაცია არ მოხდა რაღაცა ტიპის მაინც, ქართველები მოახდენენ მშვიდობიან, ესე იგი, რეინტეგრირებას ოსებთან და ამავდროულად საფრთხე შეუქმნიან მათ შორის აფხაზეთის კონფლიქტის მშვიდობიანად დარეგულირებას. უბრალოდ აფხაზეთის კონფლიქტის, გაყინული განგზობადი კონფლიქტის შენარჩუნებას. აი რუსული გადმოსახედიდან რომ შევხედოთ ამას, ფაქტიურად მათ დაუდგათ რისკი, რომ ქართველებმა თბილისმა შეიძლება მოახდინოს ცხინვალის რეგიონის რეინტეგრირება და ამავდროულად კრიტიკულად დააზიანოს აფხაზეთში განგრძობადი ეთნო-ტერიტორიული კონფლიქტი. ამას დაუმატოთ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ახლა საქართველოს სპეცსამსახურებიც, რა თქმა უნდა, აქტიურად მუშაობდნენ იმ პერიოდში და შესაბამისად, ანუ აქტიური ოპერატიული ველის დამუშავება მიმდინარეობდა თვითონ ცხინვალის რეგიონის დე ფაქტო მთავრობის და მათთან დაკავშირებული ელიტების, ბიზნეს ელიტების, გავლენიანი პირების და ასე შემდეგ. ამ ჯგუფებიდან ფაქტიურად დაახლოებით 50-55-60% უხეშად რომ ვთქვათ, ან გადმობირებული იყო, ან და გადმობირებაში გულისხმობ არა რაღაც აგრესიულ ქმედებებს, არამედ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ისეთ შექმნილ ვითარებას, როდესაც ისინი მზად იყვნენ თანამშრომლობის ინტეგრირებისთვის. დაახლოებით 20%, დარჩენილი 20%, ამ 100%-დან 55-60 უკვე ვთქვი რა მდგომარეობაში იყო. დაახლოებით 20% იძლეოდა მინიშნებას, რომ როდესაც მოხდებოდა მშვიდობიანი შერიგება
ცენტრალურ მთავრობას აუცილებლად უნდა გაეთვალისწინებინა მათთვის რაღაც პოზიციები, თანამდებობები და ისინი ხელს ჩამოართმევდნენ უკვე ცენტრალური მთავრობის მიერ მანდატირებულ, ასე ვთქვათ, პირებს და ფაქტიურად რჩებოდა 10-15% აგრესიულად განწყობილი, ასე ვთქვათ, ეთნიკური ოსი, რომელიც უშუალოდ კოკოითის დეფაქტო მთავრობის ანტურაჟი იყო, რომლებიც იქ ფულს აკეთებდნენ, რაღაც არალეგალურ ბიზნესს აწარმოებდნენ და ასე შემდეგ. ანუ რუსეთის ვისი თქვა მინდა იცით, რომ რუსეთის სპეცსამსახურებისთვის, ანუ ეს ოპერატიული ვითარებაც იძლეოდა პირდაპირ, ასე ვთქვათ, ინდიკაციას, რომ თუ არ მოხდებოდა სამხედრო ესკალაცია, ანუ ახლეს ნომავალში მოხდებოდა ის, რაც მათთვის აბსოლუტურად გეოსტრატეგიულად იყო პრობლემა. აფხაზეთის მიმართებაში, შემდეგ უკვე ყარაბახთან მიმართებაში, მოლდოვაში, დნესტრისპირესთან მიმართებაში და ეს იქნებოდა ჯაჭვური რეაქცია, რომელიც მათთვის იყო სერიოზული პრობლემა. და აქედანაც გამომდინარეობდა ის ფაქტი, რომ როდესაც აი მათ შორის მართველი პარტიის ეგრეთ წოდებული ელიტები რო აპელირებენ, რომ აი ჩვენ დავიწყეთ თურმე კონფლიქტი და ჩვენ გავისროლეთ, პირველი ესე ფაქტობრივადაც არ არის. და ეს დეტალები სხვათაშორის დამაგრებული არის ტალიავინის დასკვნის დოკუმენტში, ეგრეთ წოდებულ მიმაგრებულ ფაილებად, სადაც ძალიან კონკრეტული თარიღებით, გადაჭერებით, აუდიო ფაილებით მათ შორის დადასტურებული არის მარტო ჩვენს მიერ კი არა, თბილისის მიერ, ანუ ოფიციალური თბილისის მიერ. შენ ქონია ჭდობა, მე მგონი ამ ფაილებზე ხო შენი მუშაობის პერიოდში, ანუ ახლოს მე მქონდა, მე შესწავლილი მაქვს ეს ფაილები ჩათვალეთ, აი წერტილიმძიმის დონეზე, მათ შორის ანუ გადაჭერები, რა გადაჭერები ხო, ეგრეთ წოდებული სიგინტები, signals intelligence რაც არის, რომელიც ადასტურებდა, რომ ფაქტიურად რამდენიმე დღით ადრე, განსაკუთრებით 7 აგვისტოს გამთენიისას, რამდენი ერთეული მძიმე სამხედრო ტექნიკა შემოვიდა, ესე იგი იმ ტერიტორიაზე, რომელიც არ იყო ეფექტური იურისდიქციის ქვეშ ჩვენს მიერ კონტროლირებადი. ანუ საერთაშორისო სამართლებრივად აღიარებული ტერიტორია, როგორც საქართველოს იყო როკის გვირაბიდან, როდესაც შემოვიდა, მაგრამ ჩვენი ეფექტური კონტროლის ქვეშ არ იყო. სამწუხაროდ, თუმცა სამართლებრივად, საერთაშორისო სამართლებრივად ეს ადასტურებს იმას, რომ ფაქტიურად შენ ომის საფუძველი უკვე შეგიქმნეს. და მან დისმის და როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები აპელირებენ, რომ აი ჩვენ ეს ესკალაცია მოვახდინეთ, მათ შორის საერთაშორისოების, სხვათაშორის 2014 წლის ყირიმის მოვლენებამდე, სუფთა აკადემიურად რომ შევხედოთ, იქ იყო ერთი თეზისი აკადემიურ წრეებში, მათ შორის უცხოელებში, რომ აი ხომ არ მოახდინა ცენტრალურმა მთავრობამ, ამ შემთხვევაში პრეზიდენტის სააკაშვილის მთავრობამ, ხელოვნური ესკალირება და წამოეგო, ასე ვთქვათ, რუსეთის პროვოკაციაზე. და ეს სხვათაშორის ვალიდური თეზა იყო. სუფთა ნეიტრალური თვალით რომ შევაფასოთ, ანუ შეიძლებოდა წინა მთავრობის დადანაშაულება არ აქვს მნიშვნელობა, ანუ პოლიტიკური რაგემოვნება გაქვს, მოგწონს, არ მოგწონს, რადონეზე მოგწონს. ხო, ანუ სუფთა აკადემიურად, მეცნიერულად რომ შევაფასოთ, აი fact based analysis რაც არის, ხო, ანუ ფაქტებზე დაფუძნებული ანალიზი. შეიძლება ვთქვათ, რომ აი სააკაშვილის რიტორიკა, ვთქვათ, გადადგმულმა ნაბიჯებმა ეს ესკალირება განაპირობა. მაგრამ ეს თეზაც კი, ანუ ვინც აი საერთაშორისო ურთიერთობებში, კონფლიქტებში, საერთაშორისო უსაფრთხოებაში ჭკუა მოეკითხება მეცნიერულ დონეზე, ფლიანად დაინგრა 2014-ის ყირიმის მოვლენებზე და ლუგანსკში და დონეცკში განვითარებულ მოვლენების მოზე. და რატო დაინგრა? იმიტომ რომ მაშინ უკრაინას წარმოიდგინეთ, არც ჰქონდა, ანუ კონსტიტუციით ჰქონდა ფაქტიურად ჩაკა, საკანონმდებლო დონეზე ჰქონდა ჩაკეტილი ნატოში ინტეგრაცია, ანუ ხალხი იძახდა, რომ არანაირი ნატო არ გვაინტერესებს. პრეზიდენტი იყო პრორუსი, ღიად, მათ მიერ, ესე იგი, მხარდაჭერილი, რომელმაც არჩევნები მოიგო, ანუ 2 წლით ადრე, თუ სწორად მახსოვს, წელი არ მინდა შემეშალოს, იანუკოვიჩმა და ამის და მიუხედა საკანონმდებლო დონეზე ჩაკეტა ნატოში ინტეგრაცია, მაგრამ გაითვალისწინა უკრაინელი ხალხის, მათ შორის იმ ხალხის, რომლებიც აღმოსავლეთ უკრაინაში ცხოვრობდნენ, რომ მათ უნდათ ევროკავშირში ინტეგრაცია. რაღაცა დოზით მაინც ამ შემთხვევაში აღმოსავლეთ უკრაინელებს გულისხმობს, რომლებიც ყოველთვის შედარებით პრორუსული, ასე ვთქვათ, იდენტობის მატარებელი საზოგადოება იყო. და ამის და მიუხედავად ისე, რომ მათ ერთი ტყვი არ გაუსროლიათ, ანუ 2014-ში ყირიმის მიმართულებით და ყირიმში აბსოლუტურად შესაძლებელი იყო იარაღის გამოყენება მათი მხრიდან და მეტიც, გენერალური შტაბი უკრაინის ელოდებოდა, ასე ვთქვათ, ცენტრ კიევისგან, ცენტრალური მთავრობისგან ბრძანებას, რომ წინააღმდეგობა გაეწიათ, მაგრამ ეს ბრძანება არ გაიწია.
არ გაიცა, იმიტომ რომ გაითვალისწინეს 2008-ის მაშინ საქართველოს ასე ვთქვათ მოვლენები და ფაქტიურად იარაღი დატოვეს და დაყარეს და მშვიდობიანად გამოვიდნენ ყირიმიდან. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? ამის და მიუხედავად ლუგანსკში და დონეცკში, ესე იგი, მიიღეს მაინც 8 წლიანი განგრძობადი ომი, სეპარატისტული მოქმედებები და ფაქტიურად რომელიც გახდა საფუძველი 22-ის ასე რა დღევანდელ დღემდე მივედით, აი ესე გიორგი მინდა დაგებრუნდე რო ეს მოვლენები ასე თქვათ რაღაცა გეოპოლიტიკურ ჩარჩოში დაუკავშირო დღეს მიმდინარე რუსეთ-უკრაინის ომს და აქვე მინდა ბუხარესტის სამიტის 2008 წლის სამიტის გავლენაზეც ისაუბრო, აი ნატოში საქართველოს ინტეგრაციის კუთხით, აი მოვლენებთან კავშირზე, სანამ კიდე დღევანდელობა შევაფასოთ. კი ბატონო, აუცილებლად, ბატონო კახას რამდენიმე ესე ვთქვათ საინტერესო ფაქტს მინდა პატარა ესე ვთქვათ ერთი დაუმატო, ამ ფაქტს რა მნიშვნელოვანი აღსანიშნი ფაქტი არის უბრალოდ, რომ ცხინვალიდან და მისი შემოგარენიდან ოსური მოსახლეობა გავანელი იყო პირველი 2 აგვისტოდან მოყოლებული, შესაბამისად ცხინვალში არანაირი მშვიდობიანი მოსახლეობა არ არსებობდა და არანაირი მშვიდობიანი ცხინვალი არ არსებობდა. ცხინვალი იყო მილიტარიზებული ესე ვთქვათ ობიექტი, რომლიდანაც იბომბებოდა დანარჩენი ქართული პოზიციები. ხოლო რა შეეხება ჩვენი მხრიდან თავშეკავების საკითხს, ჩემი აზრით თავშეკავების ფიზიკური შესაძლებლობა არ არსებობდა, რადგანაც უკვე 5 და 6 აგვისტოს სოფელი ნული და სოფელი ავნევი იყო შტურმის ქვეშ, სადაც მშვიდობიანი მოსახლეობა იღუპებოდა და თუ არ მოხდებოდა ქართული ძალების შეცვლა და დაცვა ამ ტერიტორიების და ოსური და რუსული საცეცხლე პოზიციების ჩახშობა, ეს გამოიწვევდა ქართული მოსახლეობის უბრალო განადგურებას. მაშინ კითხვაა დამარტივი, მაშინ რაში გჭირდება ჯარი, რაში გჭირდება, რაში ხარ სახელმწიფო თუ შენ არ გაქვს პოლიტიკური და სამხედრო ნება, დაიცვა შენი მოქალაქეები და მაშინ შეიძლება ხო რომ შენ სუვერენიტეტს აღარ გაქვს, შენ ხარ უბრალოდ კაპიტულირებული ძალა. რაც შეეხება ზოგადად მამდე პერიოდს, თქვათ ეს რაღაცა ერთ-ერთი ცუდი მოვლენა საერთაშორისო პოლიტიკაში. ბუქარესტის სამიტამდე ო კოსოვო. თქო კოსოვო საკითხი ძალიან ისეთი ძიმე თემაა და ინტერპრეტირების საკითხია სულ. მე მესმის ძალიან კარგად. მაგრამ კოსოვო საკითხი ხო ძალიან ძიმე. ძიმე იმიტომ რომ განაიმიტომ რუსეთი თანაუგრძნობდა სერბეთს აპრიორი, არა? უბრალოდ რუსეთისათვის სერბეთი მოაზრებული იყო მისი გავლენის სფერო. და მისი გავლენის სფეროში რაიმე სასაზღვრო ტერიტორიული ცვლილებები ახქულიყო რომ მან გავლენის სფერო დაკარგა. შესაბამისად რუსეთისათვის ეს იყო სურვილი იმისა, რომ აგერ მე გავლენის სფეროს თუ სამე დავკარგავ, სანაცვლოდ განახეთ რა გავლენის სფეროები შეგიძლია დაგიკარგო თქვენ. რუსეთისათვის საერთაშორისო სამართლებრივი საკითხი სამართლის კონტექსტში არ განეხილება. პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ კონტექსტში განეხილება. აი ამას მინდა შევხედო, ამიტომ მისთვის ეს ნებისმიერი ძალის გამოვლინება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არა სამართლებრივი კუთხით, არამედ გეოპოლიტიკური კუთხით. ვიმის იმას კი არ უყურებდა, რომ აგერ მოგოდი რა ალბანელების შემთხვევით გენოციდი ხო არ ხდებოდა კოსოვოს ომის პერიოდში, ხომ არ გამოიყენა არაპროპორციულად დიდი ძალა სერბეთმა, ხომ არ გამოიყენა მილოშევიჩის ესე თქმა მთავრობამ ეთნიკური წმენდა როგორც მეთოდი, ანუ ამებს აღარ უყურებდა, ეს მეორე საკითხი იყო. არა, ფაქტი იყო ის, რომ კოსოვო მისთვის იყო ისეთი სფერო, სადაც მან იდეაში მის გავლენის სფეროში ჩაერივნენ. აი ეს კონკრეტულად. ამის შემდეგ იყო დამნიშნული ბუქარესტის სამიტის საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ბუქარესტის სამიტი იყო დასავლეთისათვის ერთ-ერთი ყველაზე წინ დაუხედავი ნაბიჯი. წინ დაუხედავი ნაბიჯი, იმიტომ რომ მათ აიჩეს შუალედური ვარიანტი. საქართველოს არ მისცეს მაპი, რომელიც გარანტიას არ იძლეოდა უსაფრთხო რა თქმა უნდა, მაგრამ მაპი ნიშნავდა რომ ეს ამ ტერიტორიაზე უკვე ინსტიტუციური ძვრები იქნებოდა როგორც გადასული, ანუ ინსტიტუციურად გულისხმობდა გზას. ანთხრეს უარი, არამედ უთმისცეს, უთხრეს რაღაც შუალედური რამ, რომ საქართველო აუცილებლად გახდებოდა ნატოს წევრი. რა თქმა უნდა, რუსეთისათვის, რუსეთის იმპერიული პროექტისათვის ნატო არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენდა, უბრალოდ ნატოს გაფართოება იქნებოდა მისთვის ის ხელი შემშრელი ფაქტორი, რომელთაც ის იმპერიას აღარ აღადგენდა. განა ნატოში, ნატოს საკითხი კი არ იყო პრობლემა მისთვის. არამედ მისი იმპერიის ვერაღდენის საკითხი იყო პრობლემა. ანუ რუსეთისათვის ნატო, როგორც თავდაცვითი ალიანს, კი არ იყო საფრთხე მისთვის. არამედ საფრთხე იყო მისი იმპერიული გეგმისთვის, რომ აღედგინა კონტროლი მის ყოფილ კოლონიებსა და გავლენის სფეროებზე.
ამიტომაც აი ამ შუალედურმა საკითხმა ერთგვარად რო საქართველოსთვის რაღაცა საქართველოს მაპი არ მისეს, პუტინში კმაყოფილება გამოიწვია. ისეთ პუტინის განცხადება რა იყო ბუქარესტის სამიტზე, ის კმაყოფილი იყო. სამბობდა რომ მე ამ შედეგებით კმაყოფილი ვარ. ის იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა რუსეთისთვისაც გადადგმული დათმობა და საქართველოსთვისაც გადმოდგმული დათმობა, რაც შეცდომა იყო. რაც რა თქმა უნდა დღეს უფრო უფრო კარგად ჩანს რომ შეცდომა იყო, იმიტომ რომ რაც აგრესიულ რუსეთს ყველაზე მეტად აჯერებს რომ სწორ გზაზე მიდის არის ის ფაქტი თუ დაინახა რომ დასავლეთს მისი დაშინების შეეშინდა ნამდვილად. აი დღესაც, როდესაც ჩვენ ხედავთ უკრაინაში რომ ის ბირთული იარაღი მუქრება და ხედავს რომ ეს მუქარა თუ მუშაობს, ის კიდევ უფრო მეტად იმუქრება. იმიტომ რომ ზოგადად მუქარის საკითხი თუ დაინახავს რომ მუქარა არის იძულება, ანუ ეს რაღაც ეს კოერჟენს უწოდებენ, ანუ იძულება თუ მუშაობს საერთაშორისო პოლიტიკაში. უარსადო იტყვის ის ამას. მაგრამ დაინახა რომ იძულება თუ კი მუშაობს და გარკვეულ წილად ნატოსთან მიმართებით, რომელმაც შუალედური საკითხი გამოიწვია, რა საქართველოსთვის არასასურველი. იძულება მარი მუშაობა საქართველოსთან მიმართებით. იმიტომ რომ მე შეგახსენებ რომ იძულების წინ იყო ემბარგო, სანქციები, გატაცებები, ტერორისტული აქტები, დამცირება, დაბომბვა, როგორც ბატონმა კახამ აღნიშნა, დაპირისპირების ხელშეწყობა ქართულ და უცხო მოსახლეობას შორის კიდევ უფრო არ მუშაობს. ამიტომ იძულების არ მუშაობის შემდეგ დადგა უკვე დღის წესრიგში უშუალო სამხედრო მოქმედებების ამორჩილება, რომელიც დაგეგმილი იყო ომამდე ჯერ კიდევ ორჯერ ადრე და პრაქტიკაში მოყვანილი იქნა აგვისტოში, სწორედ იმ პერიოდში, როდესაც სოფლიოს იდეაში ყურადღება ექნებოდა სხვა მიმართულებით გადატანილი. და ძალიან საინტერესო ფაქტი რა არის, იცით რომ როდესაც უკრაინაში ბოლო ინტერვენცია გეგმობოდა, ბოლო აგრესია გეგმობოდა უკაცრავად, ახლა 2022 წელს, თავად რუსი ანალიტიკოსები ღიად საუბრობდნენ, რუსი პროპაგანდისტები ღიად საუბრობდნენ, რომ როგორც დასავლეთმა ასუხი არაეფექტუად ან ვერ გასცა საერთოდ რუსულ აგრესიას საქართველოში, სირიაში, ყირიმში, დონბასში, ისევე ვერ გასცემს პასუხს ჩვენ აგრესიას უკრაინაშიო. მათ პრეცედენტულად იცოდნენ, რომ საქართველოს საკითხი თუ შერჩებოდათ, ეთნიკური წმენდა მოსახლეობის, დახოცვა მოსახლეობის, გამოყრა, აგრესია, პრეცედენტი შექმნა ახალი ტერიტორია, ახალი ერთეულები, სახელმწიფოებრივი ერთეულების ჩამოყალიბება მათი მხრიდან, თუ ეს შერჩებოდათ, მაშინ რატო ვერ შერჩებოდათ უკრაინა? ანუ საქართველო იყო რაღაცა მოთელვის წერტილი. სხვათაშორის საქართველოსთან ომიდან ბევრი დასმა გამოიტანეს. მათ შორის დასმა იყო ის, რომ ის რუსეთი ამ შემთხვევაში ეფექტურ აგრესიას უკრაინაში ვერ განახორციელებდა. ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი. მთელი აკადემიური ისინი იყო, კვლევები უამრავი არის ამ პერიოდში 98-98 წელს შორის. თავდაცვის სისტემაში რეფორმები, ახალი მინისტრის მოყვანა, ეს ყველაფერი ზუსტად 2008 წლის ომს მოყვა, ცალკე საკითხი ხა მაინც რამდენად ეფექტური იყო ეს ყველაფერი. კორუფცია მაინც საბოლოო დაში ყველა ვნახეთ, რომ ნაი თავარი ინტერი აღმოჩნდა და მოკავშირე თქო უკრაინისთვის და თავარი ინტერი თვითონ რუსეთის ბიზნესისთვის. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ მე ისიც მინდა ხაზი გაუსვა, რომ მუდმივად თელი ამ აცლებობის განმავლობაში მე ხშირად გამიზიარებია კიდევაც ვიდეო ერთ-ერთი კონფერენციიდან, სადაც რუსები პირდაპირ ამბობენ, რომ იმისთვის, რომ სამხრეთ კავკასიაში მათი გავლენა არ დაიკარგო, საოცრებელია რუსეთის ჯარი კავკასიის ქედს სამხრეთ ფერდობების ზე იდგეს და მათ პირველად ეს ამოცანა 2008 წლის აგვისტოში შეასრულეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ არა 2008 წელი ეს მცდელობა იქნებოდა მომდევნო პერიოდში, კიდან გამომდინარე, რომ იდეას, რომელიც ჩვენ ყველა ვნახეთ, რომელსაც ვლადიმერ პუტინი ქადაგებს ისტორიის მის, ასე ვთქვათ, მისეულ გააზრებისთვის ფუნდამენტური მნიშვნელობა აქვს მის ყოფილ ტერიტორიებზე გავლენის აღდგენას და უკრაინა უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი მთავარი დამაგვირგვინებელი აკორდი, რომელიც ჩვენ და საბედნიეროდ, ქართულების საბედნიეროდ, მისთვის ჯერჯერობით მოუნელებელი, ასე ვთქვათ, ძვალი აღმოჩნდა და იმედია ასეთად დარჩება. მე მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე კახა კიდე გითხო. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რადგან საქამდე ვისაუბრეთ, დღეს ფაქტობრივად საქართველო გარკვეულ რაღაცა იზოლაციის საფრთხის წინაშე აღმოჩნდა, სწორედ ჩვენი ტრადიციული პარტნიორების სტრატეგიული პარტნიორების თან მიმართებაში, რომლებიც 10 წლების განმავლობაში ფაქტობრივად აი ამ დამდგარი რეალობის ფონზე არ აღიარების პოლიტიკის მთავარი გარანტორები იყვნენ, უშუალოდ იყვნენ არა ერთ ფორმატში ჩართულები იმისათვის, რომ ჩვენი ეროვნული ინტერესები ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში გაგვეცვა და აი ამ დღევანდელი რიტორიკის ფონზე მინდა შენ შეაფასო ეს გარკვეული პატარა ისტორიული
ასე ექსკურსიც გააკეთო მათ დამსახურებაზე და რა საფრთხეებს შეიცავს დღეს ესე მარტო დარჩენა იმ რეალობასთან, რეალობასთან რა დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში. გიორგი, მადლობა მართლა ძალიან საინტერესო და ისეთი ღრმა კითხვისთვის. და მოდით აი ბოლო ასე ვთქვათ, ნაწილიდან დავიწყებ. დღეს მივხვდავთ იმისა, რომ ქართული ოცნება ქადაგებს, რომ თურმე ესე იგი რაღაც წარმოუდგენელი და ჯადოსნური ასე ვთქვათ, ბჭყალებში მშვიდობა გვაქვს. სინამდვილეში, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვისაც რაღაცა მოეკითხება აზრი ოკუპაციასთან, რუსეთის პოლიტიკასთან, უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, იმ ადამიანებმა ყველაზე კარგად იციან, რომ დღეს ფაქტიურად ომის რისკი გეომეტრიული პროგრესიით არის გაზრდილი, ვიდრე იგივე ეს ომის რისკი იყო მაგალითად 5, 6, 7 წლის წინ. და დაბლა აღარ ჩავდივარ, ანუ ქართული ოცნების მართლობის პერიოდს გულისხმობ ამავდროულად. და რატომ არის ეს ასე? იმიტომ რომ ფაქტიურად უსაფრთხოების, აი ეროვნული პრიზმიდან რომ შევაფასოთ, ეროვნული უსაფრთხოების პრიზმიდან, ხო, ანუ ომის რისკს აზღვევდა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების გარანტიები. რა თქმა უნდა, ეს გარანტიების მყიფე იყო, იმიტომ რომ აგერ უკრაინა მაჩვენა, რომ ამის და მიუხედავად კონვენციური ომი მაინც. მაგრამ საერთაშორისოების გარეშე ჩვენ კიდევ უფრო დაუცველი ვიყავით ყოველთვის. დღეს ხო ვართ და ვართ, მაგრამ ყოველთვის ასე იყო და ამის კონკრეტული მაგალითი იყო მაგალითად თქვენ რაც ახსენეთ, არაღიარების პოლიტიკა. მაგრამ არაღიარების პოლიტიკა კიდე ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკურ კონტექსტ და გეოპოლიტიკური დაფარვა აქვს, მაგრამ ამის ყველაზე პრაქტიკული მაგალითი არის ევროკავშირის მონიტორინგის მისია. იმიტომ რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისია, აი ადამიანებმა, ჩვენმა მსმენელებმა, მაყურებლებმა რომ იცოდნენ, წელიწადში ჯდება დაახლოებით 20-22 მილიონი ევრო. და მე პირადად ვარ, როდესაც სახელმწიფო სერვისში ვიყავი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების აპარატში. ჩვენ უზომოდ ბევრი მუშაობა გვჭირდებოდა მაღალ პოლიტიკურ დონეზე, რომ ბრიუსელში, განსაკუთრებით კი დედაქალაქებში, სკეპტიკოს დედაქალაქებში, დაგვერწმუნებინა ეს ხალხი, რომ ხარი დაეჭირათ ამ მისიის გაგრძელებისთვის. ყოველ წელს, სწორად მახსოვს, გაზაფხულის დასაწყისში უწევდა ხოლმე მანდატის გახანგრძლივება, ფინანსური მანდატის გახანგრძლივება, ფინანსების დამტკიცება ყოველ შემთხვევაში. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ევროკავშირის მონიტორინგის მისია რომ არ იყოს, რა დონეზე დაუცველი რჩები შენ ერთიერთზე, რამაც ფაქტიურად განაპირობა იგივე 2008-ში, სწორედაც საერთაშორისოების მიერ ამ ესკალაციის ვერ ჩახშობა. იმიტომ რომ საერთაშორისოები, როდესაც იგივე დიდი ლიახვის, პატარა ლიახვის, დრონეს ხეობის, ქართული ანკლავების სოფლები იბომბებოდა, სანამ 7 აგვისტოდან ესკალაცია, რეალური ესკალაცია დაიწყებოდა, ანუ სამხედრო მოქმედებები. ხო, ანუ მანამდე, როგორც გიორგი მახსენა ძალიან სწორად და გაიხსენა დეტალებში, ეს საერთაშორისოებმა ვერ გადააზღვიეს. ანუ ჩამოდნიოდნენ უცხოელები და ვერ ადასტურებდნენ თუ არ ადასტურებდნენ იმას, რომ ის სოფლები ფაქტიურად იბომბებოდა. და დღეს ევროკავშირის მისიაზე დგას სწორედაც ის, რომ საერთაშორისოებმა ბერლინში, პარიზში, ბრიუსელში, ვაშინგტონში პირველებმა დააფიქსირონ ეს და ამის ყველაზე კარგი, რასაც მე თვითონ შევესწარი, ნათელი მაგალითი იყო ჩორჩანის, ხაშურის რაიონის სოფელ ჩორჩანაში ესკალაციის დროს რამხელა ეფექტი ჰქონდა ევროკავშირის მონიტორინგის მისიას. იმიტომ რომ რომ არა ევროკავშირის მონიტორინგის მისია და სხვათა შორის 7 ყველაზე ცნობილი საერთაშორისო ტელემედია, ასე ვთქვათ, დაფარვა იმ კონკრეტული, ასე ვთქვათ, ვითარების, შესაძლებელია ის მიკროდონის ესკალაცია კიდევ უფრო გაღრმავებული. იმიტომ რომ ევროკავშირის მონიტორინგის მიზნია დააზღვია ფაქტიურად ის რისკები, რომ ქართველები მართლები იყვნენ იმ კონკრეტულ, ესე იგი, ვითარებაში. და მათ დაწერეს დასკვნა და შემდეგ რუსეთის ელჩი ბრიუსელშიც და ვაშინგტონშიც დაიბარეს გამთენიისას ფაქტიურად და უთხრეს, რომ იცით რა, ანუ თქვენ აუცილებლად უნდა დააფიქსიროთ პოზიცია, რომ ეს რეალურად იყო ცენტრალური მთავრობის მიერ კონტროლირებადი ტერიტორია და რაც არ უნდა ოსებს, ესე იგი, გამოეცხადებინათ პრეტენზია, ისინი ვერ იქნებოდნენ მართლებული, იმიტომ რომ საერთაშორისოები, ნეიტრალური დამკვირვებლები ამას ღიათ იძახდნენ, რაც არ ქონდა, როგორც ასე ვთქვათ, შემდგარი ფაქტი, რაც არ იყო სამწუხაროდ სათანადოდ ნათლად დაფიქსირებული იგივე 2008-ში, როდესაც ეს ჩვენი ეთნიკურად ქართული სოფლები იბომბებოდა. აი ეს არის პრაქტიკული მაგალითი იმის, როგორ არ უნდა გაიფუჭო ურთიერთობა ევროკავშირთან. რატომ არ უნდა გაიფუჭო, უფრო სწორად? იმიტომ რომ შენ თუ მარტოები დარჩი, დღეს კონკრეტულად მაგალითად ცხინვალის დე ფაქტო ხელისუფლება აცხადებს, რუსებსაც დადასტურებული აქვს,
ჟენევაში მათ შორის ჩვენთვის უცხოელებმა ზეპირათი ციანეს და სხვათა შორის აი ამ დღევანდელმა ხელისუფლება ზეპირათიც ისეს, რომ 28 ტერიტორიულ ერთეულზე აცხადებენ პრეტენზიას, დეფაქტოები ეგრეთ წოდებული ძველი, ესე იგი ისტორიული ბრჭყალებში ისტორიული რუკებით, რომელიც მიმოფანტულია მთელ 350 კილომეტრიან სასაზღვრო ზოლზე. ეს ტერიტორიული ერთეულებია საჩხერის რაიონში, ეს ტერიტორიული ერთეულებია ხაშურში, გორში, კასპში, განსაკუთრებით თრუსოს ხეობას ეხება და ეხება დუშეთის რაიონსაც თქვენ წარმოიდგინეთ. ამიტომ კითხვა რო ისმის, რომ აი რა მოხდება მაგალითად თუ ერთ გამთენიას აღმოვაჩინეთ, რომ დეფაქტოებმა გადაწყვიტეს იქ რაღაც მიკროდონის სამხედრო ან სემი სამხედრო ნახევრად სამხედრო ოპერაციის ჩატარება. ვინ არის შენი რეალური მოკავშირე? ვინ არის შენი რეალური დამცველი? აი მაშინ იტყვიან ესენი, რომ აა აი თურმე ესე იგი რაღაც წინა ხელისუფლებას ნაცებს ემხრობიან, იმათი დაბრუნება უნდათ, ყველანი ნაცები არიან, LGBT პროპაგანდას იცავენ და ასე შემდეგ. აი ხო წარმოგიდგენიათ რა დონეზე, პრაქტიკულ დონეზე დაუცველები ხდებით. ამას დაუმატეთ მათ შორის სუფთა ოპერატიული თვალი, ოპერატიული ასე ვთქვა თვალით რო შევხედოთ, კონკრეტული ინფრასტრუქტურა აქვს მაგალითად ევროკავშირის მონიტორინგის მისიას ისევე როგორც ჩვენ სტრატეგიული მოკავშირეებს განსაკუთრებით ამერიკელებს, რომლებიც ახორციელებენ ჩვენს დახმარებას ოპერატიულ ველზე. ეს დახმარება სხვათა შორის 2008-ში ძალიან გამოგვადგა იგივე ჰააგის სასამართლოში, იმიტომ რომ რომ არა მათი სატელიტური ასე ვთქვა სურათები, შენ დღესაც ვერ დაადასტურებდი, რომ რეალურად რუსები შენს მიერ კონტროლ შენს ასე ვთქვა საერთაშორისო სამართლებრივად აღიარებულ ტერიტორიაზე იყვნენ მანამ სანამ შენ ოფიციალურად მათ ცეცხლს უპასუხე. ცეცხლი კი არ გაუხსენი. გიორგიმ სწორედ აღნიშნა, რომ იქ არანაირი მშვიდობიანი მოსახლეობა აღარ იყო. იქ რეალურად სამხედრო შენაერთები იყვნენ, მათ შორის იმიარაღით, რომლებიც არ უნდა ქონოდათ იგივე უთოს რეგულაცია სხვათა შორის. გავიხსენოთ ის ფაქტიც, რომ რუსი გამიზნელი პირდაპირ სამშვიდობო მისიის შენობის ახურავში იჯდა და იქიდან ახდენდა ცეცხლის კორექტირებას. აბსოლუტურად და რა თქმა უნდა, სწორედაც აი ამ საერთაშორისო შენი სტრატეგიული მეგობრების ტექნიკურ დონეზე დახმარების გარეშე ვერ წარმოუდგენია საქართველოს მოსახლეობას დღეს რა დონეზე დაუცველები ვართ. ქართული მოსახლეობა ეს იცის, განაარიცხს, იცის. იმიტომ ნანახი აქვს ეს მასალები, ოან თვითონ აქვს წაკითხული, თვითონ აქვს დატესტილი ეს ტექნიკური შესაძლებლობები როგორ მუშაობს ამავდროულად. და ეს არის თანამედროვე ტექნიკაზე, თანამედროვე ტექნიკური შესაძლებლობები, მათ შორის ეგრეთ წოდებულ artificial ანუ AI-ზე, ანუ ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული ტექნიკური შესაძლებლობები, რომლებიც არის აი ფას დაუდებელი მასალა, რომელიც შენ ოპერატიული კონტროლისთვის გჭირდება. იმიტომ რომ სამხედრო ტექნიკა რო იწყებს ან აკუმულირებას, ან გადაადგილებას, პირველი ვინც ასე ვთქვა წითელი უნდა აანთოს და დაგირეკოს და გითხრას, ეს არის ევროკავშირის მონიტორინგის მისია და ამერიკელები განსაკუთრებით. მათ შორის იმ ასე ვთქვა ფრენების მეშვეობით, რომელსაც ახორციელებენ მათი სადაზვერვო თვითფრინავების შავი ზღვის აკვატორიაში, ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ წყლებში, იმიტომ რომ იქიდანაც კი ფარავენ აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონში მიმდინარე სამხედრო ასე ვთქვა გადაადგილებები. და აი ამ ურთიერთობებს რო ანგრევ ოპერატიულ დონეზე, ამავდროულად მაღალ პოლიტიკურ დონეზე, სტრატეგიულ დონეზე, ვინ არის ამის დამზღვევი? კითხვა ისმის, რუსები ხო? მადლობა კახა ესა გიორგი, მოგიბრუნდები და მინდა რომ აი ეს ყველაფერი ხან რუსეთ-უკრაინის მიმდინარე ომთან დავაკავშიროთ იმ თვალსაზრისით, რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ რა მნიშვნელობა შეიძლება კონდეს მას მის დასასრულს, ან ასე თქვა არავინ არ ვიცით ახლა ზუსტად როდის მორჩება ესე კონკრეტული რაფორმით დამთავრდება ესე ცალკე საუბრის თემა არის, მაგრამ რა გავლენა, რა კავშირი აქვს აი ამ ყველაფერს საქართველოსთან, საქართველოს გეოპოლიტიკურ სხვა მიზნებთან, ამოცანებთან და ამ საკითხების ურთიერთკავშირს მინდა რომ რამდენიმე ასე თქვა მოსაზრება გაგვიზიაროს. ხო, კარგად გამოჩნდა რომ ტაკერ კარლსონთან ინტერვიუს მიცემისას რუსეთის პრეზიდენტისათვის ისტორიას, თავისებურ ფალსიფიცირებულ ისტორიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ფაქტი. ფაქტი არის ისიც, რომ პუტინის კარზე განსაკუთრებით პოპულარული არის ისეთი ცნობილი რუსი ფილოსოფოსი, როგორც არის ივან ილინი. ივან ილინი ეს რამეს ამბობდა თავის ნაშრომში, თავის ნაშრომებში, რომელიც სხვადასხვა ეს პიროვნება
ერთდროულად ნაცისტურ გერმანიას უჭერდა მხარს და მოგვიანებით საბჭოთა კავშირის მხარესაც იყო. სამსნაური პერსონა იყო, თავი დავანებოთ ახლა ისტორიას ივან ილინისეულს, მაგრამ რას ამბობს ილინი? ილი ამბობს, რომ რუსეთს აქვს თავისი სულიერი მისია, რომლის სულიერების ცენტრი უნდა იყოს მოსკოვი და მოსკოვის მიერ კონტროლირებადი კიევი. ანუ მისთვის ზოგადად სულიერი დედაქალაქი, ასე ვთქვათ, რუსული სულიერი დედაქალაქი არის კიევი. ამიტომ ეს არ არის რაღაცა ესეთი თეორიულად მოფიქრებული მხოლოდ და მხოლოდ თეორია დარჩენილი. ამით პრაქტიკაში მოგვიანებით იგივე რას რამეს იმეორებს ძალიან ცნობილი ამერიკელი პოლონელი ავტორი ბზეჟინსკი, რომელიც ამბობს, რომ რუსეთისათვის, რუსეთის რეალურად იმპერიული ცნობიერებისათვის, რომელიც არცად არ გამქრალა, უბრალოდ სივომში, სივომის და სივომში დამარცხებისას შეყვნდა, ხაც უსვამდა, არ გამქრალა, საბოლოო ჯამში დაუბრუნდება ის უკრაინას, დაუბრუნდება საქართველოს და დაუბრუნდება ყაზახეთს. ამას იმეორებს მოგვიანებით ძალიან მალევე, იმეორებს რუსი ძალიან ცნობილი, აგერ ცნობილი გეოპოლიტიკოსი ალექსანდრ დუგინი, თავის წიგში გეოპოლიტიკის საფუძვლები. სადაც ის ღიად ამბობს, რომ ეთნიკური უმცირესობების გამოყენებით უნდა მოხდეს აგრესიების, ანუ ამ შემთხვევაში სტრატეგიული სახელმწიფო კამპანიების წარმოება რუსეთის სამეზობლოში, მათ შორის საქართველოსა და უკრაინაში, და ის ამბობს, რომ უკრაინის დაკავება აღადგენს რუსეთის გეოპოლიტიკურ სიმძიმეს. რაც ეგრეა. ამიტომაც არის, რომ რუსეთი რეალურად ღიად განსაზღვრავს თავის პრიორიტეტად დასავლეთ და სამხრეთ საზღვრებს, მიუხედავად იმისა, რომ მისი მთავარი პრობლემა მდინარე ამურის აუზში ჩინეთის საზღვარია. დღესაც, სადაც ჩინური კოლონიზაცია რუსეთს ეგზისტენციალურ საფრთხეს უქმნის რუსეთის შორეულ აღმოსავლეთს, თავი დავანებოთ ამას ახლა. მაგრამ ბელარუსი და უკრაინა მისი შემთხვევითი სამიზნეები არ არის. ეს არ გადაორგანიზებული სამიზნეები. ჯერ კიდევ 90-იან წლებში. იმიტომ რომ შეგახსენებთ, რომ 90-იან წლებში დაიდო შეთანხმება ბელარუსსა და რუსეთს შორის ერთიანი სახელმწიფო ჩამოყალიბების შესახებ და ეს დოკუმენტი არსად არ გამქრალა. პუტინის გეგმა რეალად ეგ არის, რომ უკრაინის დამარცხების შემთხვევაში ბელარუსის მიერთება მოახდინოს მან ერთიან სახელმწიფოში და შექმნას ერთიანი კონფედერაციული წარმონაქმნი, რომლის პრეზიდენტიც იქნება ის. და რაც ყველაზე მთავარია, ის ღიად ამბობს, რომ ძალიან საინტერესო ამბავს გავიხსენოთ, ბარემ აი მიხეილ ჯავახიშვილის ნაშრომია ლამბალა და ყაშა და იქ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო დიალოგია რა, ადგილობრივი რუსი მოდელი ამბობს, რომ იქ სადაც რუსის სისხლი დაღვრილა, იქ სადაც რუსის ჯვარი დადებულა, ის ტერიტორია რუსეთიაო. ღიად ამბობს, რომ შემდგომი დასასრული პროექტის იქნება სამხრეთ კავკასია და შუა აზია. მაგრამ ეგ კი არ ნიშნავს, რომ ამ ყველაფრით რაღაცები დასრულდება. ამ ყველაფრით ახალი პრეცედენტები შეიქმნება. ჩვენ 1945 წლიდან მოყოლებული ცხოვრობთ იმ გეოპოლიტიკურ და სამართლებრივ წესრიგში, ოფიციალურად ყოველ შემთხვევაში, სადაც დაპყრობითი ომი, ანუ ერთი ქვეყნის მიერ სხვა ქვეყნის მთლიანი ნაწილის გაქრობა იყო დაუშვებელი. ახლა ეს ყველაფერი ამის დამხობას ხედავთ ჩვენ. ანუ ჩვენ ვხედავთ უკვე მდგომარეობას, როდესაც 2014 წელს მოხდა პირველად ეს პრეცედენტი და ახლა უკვე მეორე პრეცედენტს ვხედავთ, როდესაც ერთმა ქვეყანამ მეორე ქვეყნის შთანთქმა უნდა განახორციელოს და თუ უკრაინაში, რომელიც ევროპის ყველაზე დიდი სახელმწიფოა, გამოვიდა, რატო არ შეიძლება გამოვიდეს ეს ყველაფერი საქართველოსთან მიმართებით? რატო არ შეიძლება გამოვიდეს ნებისმიერ სხვაგან მიმართებით? და რუსული პრეცედენტი რა, მარტო რუსეთისთვის არის პრეცედენტი? ჩინეთისთვის არ არის პრეცედენტი, იგივე ბალკანეთში პრეცედენტი არ არის, იგივე ირანში პრეცედენტი, აფრიკაში პრეცედენტი არ არის, ყველგან პრეცედენტია. და ეს უკვე მიამიჩნევს იმას, რომ სამართლებრივი წესრიგი აღარ არსებობს და საქართველოს უკვე ყოფნა არ ყოფნა იქნება ძალიან მარტივად გადაწყვეტადი რუსეთისათვის. და მოდი ბარემ ერთ ფაქტსაც გავყვეთ, აი ბატონი კახას კომენტარები მინდა მე ცოტათი გავავრცო, ოდნავ, უბრალოდ ამ მარტო დარჩენის ლოგიკასთან მიმართებით, რომ რაც უფრო ეს გეოპოლიტიკური აქსიომა, რაც უფრო სუსტი ხარ, მით უფრო მეტი მოტივაცია აქვს აგრესორს შენთან აგრესიის განხორციელების, იმიტომ რომ ადვილი ლოკმა თუ ხარ, ადვილადაც გაქრები რუკიდან. ანუ თუ ძალიან რთულია შენთან ომი, რა თქმა უნდა, საერთაშორისო პოლიტიკაში კი არა, ყველაფერში, ცხოვრებაში, ყველაფერს თავის ფასი აქვს. ყველა პოლიტიკურ ნაბიჯავის ფასი აქვს, ყველა სამხედრო ნაბიჯავის ფასი აქვს. თუ სამხედრო ძალებმა დაკარგეს ისეთი შეთქმულებისას თავიათი 30%, სულაც შეუსრულებიათ მისია. 50%-ის შემთხვევაში ჯობი არ შეესრულებიათ ეგ მისია საერთოდ. ისტორიულად ამას პიროსის გამარჯვება ეწოდება. და ჩვენ ერთი რამე ვიცით, რომ ისტორიულად არსებობდა კუნძული მელოსი,
კუნძული მელოსი იყო ეგეოსის ზღვაში, და როდესაც კუნძულმა მელოსმა გამოაცხადა ნეიტრალიტეტი, გამოაცხადა ნეიტრალიტეტი. სამხედრო განიარაღება, ოფიციალური მისი საგარეო პოლიტიკა იყო სიმხდალე. აბობდა ბაბა, მე არავი, მე მოერევი, მე მარტო ვარ, მე არაფერი ვიჩვენე. სულ რამდენიმე კვირაში გაქრა რუკიდან. და ამაზე მახსენდება ძალიან ცნობილი პოლონელი ავტორის კრასიცკის პატარა პოლიტიკური იგავი, ძალიან მოკლეა. ფარი დაიკარგება ტყეში, ტყეში დაადგება მას ორი მგელი და მგელები ეუბნებიან რომ შეგჭამოთ. და ფარი აღშფოთებული კითხოს კი, მაგრამ რა უფლებით? ამაზე პასუხობს ერთი მგელი რომ შენ მარტო ხარ, შენ სუსტი ხარ და შენ გემრიელი ხარ. ქვენ სიტყვის არ იყოს რუსეთისათვის სამხრეთ კავკასიის კონტროლი არის მართლაც გემრიელი ლუკმა. ის ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ ეს ლუკმა გამიიღოს. მაგრამ ახლა უფრო დიდი ძვალია მართლაც ფლაში გაჩერილი მის ფლაში ეს უკრაინა და თუმან უკრაინა მოინელა შემდეგ აი ასეთი დასუსტებული, ასეთი მოკავშირეებისგან დაცლილი, ასეთი მიტოებული საქართველოს დაპყრობა უფრო მეტად გაუადგილდება. ამიტომაც დღეს გარკვეულწილად საქართველოს ეგზისტენციალური აუცილებლობა იმისა ის რომ რუსეთი დამარცხდეს. დამარცხდეს პრეცედენტულად, ასევე რომ აგრესიული ომი აღარ იყოს, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ ტოტალიტარული და ავტოკრატიული რეჟიმები როგორ მუშაობდნენ 20-იან წლებში, 40-იან წლებში. ჩვენ გვახსოვს 30-იან წლების ამბავმა, ევროპა მიიყვანა ომამდე, ნაცისტურმა გერმანიამ დაიჯერა, რომ ჩემბერლენიზაცია, ანუ ინგლისში პრემიერის ჩემბერლენის სისუსტე, სმენელს რომ ბოლოდ შევახსენოთ, სისუსტე გერმანიასთან მიმართებით გახდა მოტივატორი და დანარჩენი აგრესიისა. ხოლო უკრაინაში თუ კი მსგავსი პრეცედენტი მოხდა, ამით იშლება ახალი რუკა. მე შეგახსენებ იმ ფაქტსაც, რომ უნგრეთი, რომელიც ახლა ნატოს წევრია, უნგრეთი უკრაინას ისე კი არ უყურებს, რომ აგერ უკრაინას რაღაც შეემეზობელია და არ მომწონს პოლიტიკურად, არა, მას ისტორიული პოლიტიკური დავა აქვს მასთან. ზაკარპატიეს ოლქი და ტერიტორიები, ხო, არის უნგრული მოსახლეობით დასახლებული ტერიტორიები, ამბობს რომ ჩემია. და თუ კი ეს ესეთი ყველაფერი გავიდა, ანუ რუსული პუტინისეული ისტორია გავიდა, ფაქტად იქცა, რატო არ შეიძლება მაშინ რომ რუსეთმა ეს ყველაფერი ფაქტი შემოატრიალოს საქართველოს წინააღმდეგ და მიბაძონ მას სხვა სახელმწიფოებმა, იმიტომ რომ შეგახსენებთ იმ მარტივ ფაქტს. ჩვენს ყველა მეზობელს საქართველოსთან მიმართებით, ხო, თურქეთს აქვს ოფიციალური საზღვარი დეკლარირებული დადგენილი, დემარკირებული, საქართველოსთან საზღვრები დადგენილი არ აქვს და პრეცედენტული მარცხი და რუსეთის გამარჯვება, ანუ უკრაინის მარცხი რუსეთის გამარჯვება, ეს საქართველოსთვის ყველა მხრიდან და პოტენციურ საფრთხეს შეიძლება გულისხმობდეს. და უბრალოდ რომ შევაჯამოთ ამ პრინციპში უკრაინის საკითხი შეგვიძლია მოუწოდოთ, ეს ამოუწოდოთ ცეფმა მაგალითად თქვამია, მაგრამ დავასრულოთ, არის ძალიან მარტივი რა. რუსეთი ამბობს რომ იქ სადაც საუბრობენ რუსულად არის რუსული მოსახლეობა, ამის ტერმინი ქონდა რუსკი მირ, რუსული მსოფლიო, შესაბამისად მისთვის ყველა ვინც რუსულად საუბრობს, ან ყველა ვინც წარმოადგენს პრორუსულ ეთნიკურ უმცირესობას, შესაძლოა გახდეს რუსული აგრესიის სამიზნე, როგორც პოტენციურად მხსნელად ისე მოევლინოს ვისაც. ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ ხელი შევუწყოთ 10,000-ობით რუსის აბსოლუტ უკონტროლოდ სასადგურე პირობების შექმნას. ერთი პატარა კომენტარი მინდა გიორგი, კიდე აი ამ ბოდიშის რაღაცას ყადაღებულ ჭყალებში უბრალოდ ძალიან სამართლიან კრიტიკა, რომელიც აი ამ ფრაზას მოყვა, ხო? საერთაშორისო სამართლები უჩრევში მსგავსი, რა თქმა უნდა, მიდგომა, რასაფრთხეების შემცველია, ძალიან მოკლედ, რომ აი ეგეც მოვისმინოთ. ხო, საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე საქართველოს სახელმწიფოს აქვს უფლება და იცვა საკუთარი თავი. ჰქონდა ეს უფლება, აქვს და ექნება კიდეც. ეს გაწერილი არის ყველა სამართლებრივ დოკუმენტში, საქართველოს საერთოდ იდეა, სახელმწიფოებრიობის იდეა, სუვერენიტეტის იდეა. ღიად გულისხმობს როგორც თეორიულად, ისე პრაქტიკაში საკუთარი ტერიტორიების დაცვის უფლებას, როგორც კი პირველი უკანონო შეერაღებული ფორმირება შემოვა შენთან, ავტომატურად ეს ომის ნიშანია. და სხვადასხვაურად ამაზე ვიღაც უცნობი ადამიანები არ საუბრობენ. საქართველოს ყავს ერთი კარგი კონსტიტუციონალისტი, ძალიან კარგი კონსტიტუციონალისტი, ეს არის ირაკლი გობახიძე. ირაკლი გობახიძე თავისივე წიგნში ამბობს ამას, რომ საქართველოს აქვს თავდაცვის უფლება, თავდაცვის ომის უფლება და ის ღიად ამბობს ამას, რომ ამ ომის უფლების გარეშე სუვერენიტეტი აღარ არსებობს. თავისივე წიგნში წერს ამას, ხო? ანუ რაღაც უცნობი ის არ არის, აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ბოდიშს საუბრობთ, ბოდიში რისთვის კი, მაგრამ საკუთარი ტერიტორიების დაცვის უფლება რომ გქონდა, გვაქვს და გვექნება? თუ ბოდიში იმისათვის, რომ პერმანენტულ დაბომბვას ქართულ პოზიციებზე უპასუხეთ, თუ ბოდიში იმისათვის, რომ ეთნიკური წმენდა, რომელიც ჩაგვიტარეს, ჩვენ ამ ეთნიკური წმენდის შეჩერება ვცადეთ, თუ ბოდიში იმისათვის, რომ უბრალოდ საქართველოს სახელმწიფოს აქვს უფლება საკუთარი თავის სასაზღვრო ზონების დაცვის, თუ ბოდიში იმისათვის, რომ უბრალოდ
პუტინს ვასია მომენტ. აი ეს არის ბოლო ალბათ რეალური პასუხი. ბოდიში ესკეთება იმისათვის, ეს ბოდიში ქართული ხალხის განცხადება კი არ არის. ეს არის ის სასიამოვნო პოლიტიკური სიგნალი კრემლისათვის, რომ მე შენავში ვარ. აგერ მე ქართული ხალხის სახელით, რომელიც ქართულ ხალხს არ მოუხდია და არც არ მოიწესებს ამ ბოდიშს, ამ ქართული ხალხის ბოდიშით ის ხდის ბოდიშს კრემლის სასარგებლოდ. აი ამ რეალობას თამთავთ, მივალთ ჩვენ. აი ამ რეალობამდე თუ მივალთ ჩვენ. დავინახოთ, რომ საქართველოს ხელისუფლებას, მოქმედ ხელისუფლებას სამცხაროდ სახელმწიფო სტრატეგიული ინტერესების აღქმა არათუ დაკარგული აქვს, არამედ მიზანმიმართულად მუშაობს რუსულ სახელმწიფო ინტერესებზე და აი სწორედ ამ თემაზე მინდოდა მე ძალიან ისე მადლობა გიორგი პასუხისთვის, უბრალოდ რაღაც აკეთებენ წაიყვანა საუბარი და დღეს არსებულ რეალობაზე მინდა კახა კითხო განსაკუთრებით, თუნდაც ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენი გამოცდილება და ბოლო-ბოლო ამ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდი იქაც ეროვნულ საფრთხეების საბჭოს აპარატის ხელმძღვანელობით და უშუალოდ იყავი ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის, ასე ვთქვათ, კოორდინაციის თუ შექმნის პროცესში ჩართული და აი ამ ყველაფერზე, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, რაზეც აგერ ახლა გიორგი მისაუბრა, როგორ შეიძლება საერთოდ დღეს შეფასდეს საქართველოში გვაქვს საერთოდ ეროვნული საფრთხეების პოლიტიკა, ანუ სამართლებრივად საერთოდ სახელმწიფო ასრულებს აი ამ ფუნქციას, რასაც ჩვენი კანონმდებლობა ეროვნული საფრთხეების სფეროში ავალდებულებს, აკისრებს ხელისუფლებას და სხვადასხვა შტოებს ამ მიმართულებით. აი დღეს არსებულ სიტუაცია მინდა შენგან სიტუაციის შეფასება მოვისმინო და აი ამ რისკები, რაც აი ასეთ ფაერში დაკიდებულ მდგომარეობას აქვს, მე გავახსენე ჩვენს მენეჯერს ვაყურებს, რომ არც ერთი ფაქტობრივად ფუნდამენტური სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც სახელმწიფოს ჭირდება და განსაკუთრებულად ჭირდება ეროვნული საფრთხეების სფეროში დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, საქართველოს არ დაუმტკიცები, არ მიუღებია და საერთოდ ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის თვალსაჩინო საერთოდ არ ჩანს არანაირი ნაბიჯი. აი ახლა მოვისმენდი აი ამ მიმართულებით აუცილებლად. გიორგი, ძალიან საინტერესო თემაა და საკითხია და ისევ ბოლოდან დავიწყებ შენის ნებართვით. დღეს მე ვფიქრობ ეროვნული ერთხელ სხვათა შორის, ანუ ისტორიულ ცნობილ ციტირებას გავიხსენებ, შიმონ პერეს ჰკითხეს გაეროში გამოსვლისას, რომ ხედავდა თუ არა გვირაბის ბოლოს სინათლეს ისრაელ-პალესტინის კონფლიქტის დარეგულირებასთან დაკავშირებით და ამაზე ისეთ ცოტა იუმორისტულად უპასუხა, რომ ეს საერთოდ გვირაბს ვერ ხედავო. ქართული დღევანდელი ვითარება მაგონებს ამას, ანუ არათუ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკას, არამედ საერთოდ ეროვნული უსაფრთხოების აღქმას და განცდას ვერ ხედავ მე პირადად დღევანდელ პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში, მაგრამ ობიექტურები რომ ვიყოთ, ანუ ეროვნული უსაფრთხოება შინაარსობრივად გააზრებული, მათ შორის იმ წლებშიც არ იყო სწორად და სათანადოდ, როცა მეც მუშაობდი მაშინ, რაღა დაგიმალოთ. და მე როგორც ინდივიდუალურ ერთ-ერთ ასე ვთქვათ წარმომადგენელს ამ სექტორში, ანუ ბევრი შრომა, ზედმეტად ბევრი მუშაობა და შრომა მჭირდებოდა, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობების პირებს ეს გაეაზრა. ეს ნამდვილად ეს ინსტიტუცია. მეც უნდა დავადასტურო ჩემი გამოცდილებიდან აბსოლუტურად გეთანხმები ნამდვილად ასე. და ეს სხვათაშორის, ანუ გაგძელდა, ეს არ იყო ანუ დაკავშირებული რაღაც ინსტიტუციურ მოწყობასთან, ეს იყო კონცეპტუალურად გააზრება ეროვნული უსაფრთხოების როგორც განზომილების, იმიტომ რომ საქართველოში ახლა სტალინის ცნობილი გამონათქვამის არ იყოს, რომ კადრები ყველაფერს წვეტენ, საქართველოში კადრები იმაზე მეტს წვეტენ, ვიდრე უნდა წვეტდნენ. ამიტომ ქართული ოცნების ხელისუფლება ყოველთვის აი ამ ინდივიდუალურ პოლიტიკურ ფიგურებზე იყო ჩამოკიდებული და დამოკიდებული და ეს ფაქტიურად, ანუ ზედმეტად ერეოდა აი სისტემური ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, სწორი ინსტიტუციური მოწყობის და კონფიგურირების პროცესში. და ეს ზუსტად ნეგატიურ ეფექტს ახდენდა მათ შორის ეროვნული უსაფრთხოების გააზრების თვალსაზრისითაც. და თქვენ დოკუმენტები ახსენეთ, ანუ ძალიან ღიად გეტყვით, ანუ როდის წამოვედი მე 21-ის 1 მარტს დავტოვე მე თანამდებობა მაშინდელი მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოზიცია, მაგრამ ცოტა ხანი ვიმუშავე მაგ დროს, მანამდე წელიწადი და 9 თვე თუ სწორად მახსოვს, ვიმუშავე როგორც ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს აპარატის უფროსი. და იმ პერიოდში ფაქტიურად ორივე დოკუმენტი დაახლოებით 90-92% იყო, ანუ შესრულებული, გამზადებული, დასასრულებული.
და დღეს წარმოიდგინეთ, ანუ რამდენი წელი გავიდა მაყურებელმა რომ გაიგოს, ანუ მე დარწმუნებული ვარ, ეს დოკუმენტები მზად არის, ძალიან დიდი ხნის წინ. მაგრამ პოლიტიკური ხელმძღვანელობა ამ დოკუმენტებს არ ადასტურებს, ასე ვთქვათ, ანუ არ უშვებს გარეთ ადამიანებისთვის, მათ შორის დოქტრინალურ დონეზე, იმის გამო, რომ ელოდება რუსეთ-უკრაინის ომის დამთავრებას. და დაახლოებით ეს რას გავს, იცით? ანუ რელიგია, რომელიც შენ გაქვს, მწამსი შენ, ეროვნული მწამსი, რომელიც შენ ისტორიულად, კულტურით, ედითით გაქვს. ელოდები, ესე იგი, ვიღაცას რა მიმართულებით წავა, ან რა კონკრეტულ მოვლენას რა მიმართულებით განვითარდება მოვლენები, რაც შემდეგ, ესე იგი, შენ რომ რელიგია შეიცვლი იქ მიმდინარე მოვლენების ფონზე. აი კონტექსტუალურად ეს პარალელი მიჩნდება დღეს, წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ არაფერი დასამალი არა, რუსეთი რომ ტერია და ოკუპირებული რომ აქვს შენი ტერიტორიები, ამას რა განსაკუთრებული ფილოსოფია უნდა, ხო? ანუ დღეს კობა მაგალითად ქვეყნის პრემიერ-მინისტრი იძახდა, რომ კი, რუსეთი ოკუპანტიაო. და დიახ, რუსეთი ოკუპანტია, და ეს ხო დოქტრინალურ დონეზე ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაში ხო შემდგარი ფაქტი, ამას ვერც ხურს ვერც იქიდან მოაბავ, ვერც აქედან მოაბავ. საფრთხეების შეფასების დოკუმენტში ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია ღია დოკუმენტია, საფრთხეების შეფასების დოკუმენტი დახურული დოკუმენტია, სრულიად საიდუმლო დოკუმენტია, მაგრამ ის საფრთხეები ხო არ შეგეცვლება გენეზისის თვალსაზრისით, მათ შორის ოპერატიულ დონეზე დიდად ხო არ შეიცვლება. ეხლა უკრაინაში ის მოხდება თუ ეს მოხდება, საქართველოს გეოგრაფიულად იქ იქნება, სადაც არის ხო შავ ზღვას ვერც იქ გაწევ, ვერც კასპიის ზღვასთან შეაერთებ, ხო? ანუ ჩრდილოეთ კავკასიას ვერ გადაადგილებ, კავკასიის ქედს ვერ გადმოადგილებ, იქ ხარ სადაც ხარ. სხვა ტიპის საფრთხეებით არ შეიცვლება იქ, როგორც აღნა განვითარდეს მოვლენები, იმიტომ რომ იგივე საფრთხეების შეფასების დოკუმენტში ბევრი ისეთი სფერო არის, რაც ადამიანური ყოფის ფაქტობრივად ყოველდღიურობას ეხება. გიორგი, როგორ არის, იცით, რა თქმა უნდა, რუსეთ-უკრაინის ომში რა მოხდება გეოგრაფიულად, რა განვითარება იქნება, იგივე აზოვის ზღვის მიმართულებით, სუფთა დეტალებში რომ შევიდეთ, ხო? ანუ ჩრდილო იმის შავი ზღვის ჩრდილოეთ მიმართულება, როგორი კონტროლის, ვის ექნება კონტროლის ზონა, ასე ვთქვათ, ოპერატიული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, პირდაპირ პროპორციულად შენს საფრთხეებზე აისახება, მაგრამ მაგის დაკორექტირება აბსოლუტურად შესაძლებელია. იმიტომ რომ როდესაც შენ საფრთხეების შეფასების დოკუმენტს იღებ, საფრთხეები, რა თქმა უნდა, იცვლება და ეს, ასე ვთქვათ, არ არის სტატიკულ რეჟიმში. 6 თვის თავზე შენ შეიძლება ისეთი საფრთხეები მიიღო, იგივე მაგალითად რუსოს ხეობის მაგალითს თუ ავიღებთ, რომელიც შენ სრულიად შეიძლება შეგიცვალოს აღმოსავლეთ საქართველოსში ვითარება, ოპერატიული ვითარება, ხო ანუ? ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ ეგ არ არის არგუმენტი, რომ აი რუსეთ-უკრაინის ომის დასრულებას ველოდები, იმიტომ რომ შენი რელიგიას არ იცვლი იქ, რაც არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შენი ეროვნული უსაფრთხოების დოქტრინალური საფრთხეები უკვე ნათელია ჩამოყალიბებული. ბიზნესი და ამოცანები ფაქტობრივად არ იცვლება მაგას. აბსოლუტურად. და რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი, იცით? ანუ რითაც დაიწყეს საუბარი. იმიტომ რომ საქართველოს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას დღეს აბსოლუტურად არ ეზმის ეროვნული უსაფრთხოება საერთოდ რა არის. რა როლი ენიჭება კოორდინაციის თვალსაზრისი? ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, კონკურენცია ყოველთვის არის, მათ შორის ოპერატიულ დონეზე, სხვადასხვა ინსტიტუციებს შორის, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ შენ ეროვნული უსაფრთხოების აპარატის, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს როლი დააკნინო. ეს პრობლემა იყო ჩვენ დროსაც და ჩვენ გვიწევდა ძალიან ბევრი ბრძოლა სხვადასხვა ინსტიტუციებთან მაღალ პოლიტიკურ დონეზე. თქვენ წარმოიდგინეთ მაღალი პოლიტიკურ ფიგურალურად ძლიერ პოლიტიკურ ფიგურებთან, რომ რაღაცა ინტერესები, ანუ ეროვნული უსაფრთხოების სწორი ხედვის გაგვეტარებინა. ეს ღიად არც გამოდიოდა სხვათაშორის თქვენ ვერ წარმოიდგინეთ ესე არის. მე მგონი დამოუკიდებლობის დღისდან ესე არის, არ შეცვლილა დღემდე სამწუხაროდ. და შესაბამისად, ანუ აი თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდეთ, დია დღეს ეროვნული უსაფრთხოების ანუ სტრატეგიული ხედვა საერთოდ არ არსებობს. და ეს პირდაპირ პროპორციულ კავშირშია სწორედაც თემატურად, რასაც ჩვენ განვიხილავთ 2008 აგვისტოს გააზრებასთან და ამის ნათელი დადასტურებაა დღეს პოლიტიკური ხელმძღვანელობა რა დონეზე გეოსტრატეგიულად წარმოიდგინეთ დამაზიანებელ განცხადებებს აკეთებს. მე წარმომიდგენია ჟენევაში ჩვენი წარმომადგენლები რო წავლენ, ადრე თუ გვიან ხო ჩავლენ იქ, რატომ მე ზუსტად ვიცი რა განცხადებებს დაახვედრებენ. მე რა დონეზე დანგრეულია ჩვენი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დიპლომატიური გომარეობა დღეს იგივე ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორ უნდა დაარწმუნო შენ სკეპტიკოსი სახელმწიფოები, რომ შენი ინტერესები გაატარო, როცა შენ თვითონ აღიარებ, წარმოიდგინე, რომ ჩვენ დაგვიწყია თურმე ომი.
აი ხშირად მითქვამს მათ შორის ეთერებში ძალიან ბრაზდები ხოლმე და ემოციური ვხდები ამაზე, ასეც რომ იყოს, ასეც რომ იყოს თეორიულად დაუშვა. ამის თქმა აპრიორი წარმოუდგენელია. ნორმალურად მინიმალ საბაზისო დონეზე სახელმწიფოებრივი აზროვნება რო გააჩნდეს ნებისმიერ ადამიანს. ჯერეთი რომ ფაქტობრივად ესე არ არის, ბევრი ისაუბრა გიორგი, ბევრი ვისაუბრეთ უკვე ამ თემაზე, ხო? აბსოლუტური ტყუილია მეტიც ეს. მაგრამ თეორიულად რო დაუშვა, აი ქვეყანა რო ამოტრიალდეს და ესე რო იყოს, წარმოიდგინე. ამის თქმაც კი აპრიორი დამაზიანებელია, იმიტომ რომ სტრატეგიულ დონეზე ანგრევს შენ ფაქტიურად დღემდე მიღწეულ შედეგებს. ჰაგის სასამართლოს დასკვნებსაც კი თქვენ წარმოიდგინეთ, რომლებმაც კონკრეტული შედეგები დადო იგივე დეფაქტოებთან და იგივე რუსეთის პოლიტიკურ გეოსტრატეგიულ დონეზე პოლიტიკურ როლთან დაკავშირებით ამ ომის ინსტიგირებაში, ჩამ დაწყებაში. ამიტომ ეროვნული უსაფრთხოების დონეზე საერთოდ ოკუპაციასთან დაკავშირებით ხედვა არ არსებობს. აი ხშირად მომისმენია, რომ ბრალდება, რომ აი იქ რაღაც ინახ ხელისუფლება მიიღო. დღეს იყო სხვათაშორის განცხადება, შორსაც წავიდე, იძახდნენ, რომ აი ომი სააკაშვილმა ინახ ხელისუფლებამ დაიწყო და ამ ომზე უპასუხა რუსმა. ესე იგი, მსგავსი ტიპის აბსურდული და ამავდროულად დამაზიანებელი განცხადება იშვიათად თუ მომისმენია. რატომ? იმიტომ, რომ არ არსებობს კონკრეტული პოლიტიკური ელიტა და სახელმწიფო ცალკე მდგომი. ხელისუფლებაში რო ქართული ოცნება აღარ იქნება, ანუ შემდეგი ხელისუფლებები, რაც არ უნდა არ მოსწონდეს ქართული ოცნება, იძულებულები უნდა იყვნენ, რომ ისინი დაიცვან მათ შორის აი ამ განცხადებების დონეზე, როდესაც ის ასახავს სწორედაც შენს ეროვნულ ინტერესებს. და ეს დაუწერელი ოქროს წესია ამავდროულად. და ამიტომაც რომ დავასრულო ჩემი ასე ვთქვათ ჩართვა ამ კითხვასთან დაკავშირებით, არ არსებობს სტრატეგიული ხედვა არც ეროვნულ დონეზე, არც ტაქტიკურ დონეზე. მათი განცხადებები არის აბსოლუტურად პოპულისტური და აბსოლუტურად დემაგოგიური, მათ შორის ბოდიშთან დაკავშირებით. ბოდიში აპრიორი ნეგატივად შეიძლება არც აღიქვა, როდესაც შენ გაქვს სტრატეგიული ხედვა და ტაქტიკური ამოცანები. შეიძლება მაგ ბოდიშმა გაგიხსნას ისეთი დერეფნები, რომლებიც სწორი მიმართულებით წაიყვანს კონფლიქტს რეგულირებისკენ. მაგრამ ამათ არათუ სწორი ხედვები არ აქვთ, არამედ საერთოდ რაც კი დარეგულირებული იყო, ისიც კი ჩამოანგრიეს და მოშალეს თქვენ წარმოიდგინეთ. ამიტომ არის ეს ძალიან დამაზიანებელი, უკიდურესად დამაზიანებელი ხალხში. კი ბატონო, მადლობა. კახა გიორგი, რამეს ყარ დამატებდა აი ბოლოს საკითხებს და ამით დავასრულოთ. ერთადერთი რაც შეჯამებისას მინდა მეთქვა არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლება დანიშნავს ამბობს, რომ აგერ ჩვენ რომ ვართ, მშვიდობა არის. თუ ისე ამ განცხადებას შევყვები, ამ განცხადებით მხოლოდ ერთ რამი დადგენა შეიძლება. რომ ესე იგი, იმდან სასურველი ყოფილიყარ შენ რუსეთისათვის, რომ რუსეთი შენ არ გესმის თავს. თუ ეგ მართლა ეგრე. რაც ხადია ეგრე არ არის. რაც ხადია ეგრე არ არის. თავარი ფაქტი რაც არის ის, რომ რუსეთი ამ წუთას დაკავებულია თავის ძალიან ძიმე ომით, ძალიან რთული ომით და თუ ამ ომში ის გამარჯვებული გამოვიდა, სუსტი საქართველოსთვის აუცილებლად მოვისმის. ამიტომაც ძლიერი საქართველო იქნება მხოლოდ ერთადერთი პოტენციური შემაჩერებელი, ბევრი მოკავშირე თურთ, რომელსაც შეუძლია ეს შესაძლებლობის ფანჯარა გამოიყენოს და ეგზისტენციალური საფრთხე აირდოს, გავიდეს და გადარჩეს. მაგრამ ის ამ მშვიდობისათვის დღეს უნდა ემზადებოდეს, იმიტომ რომ ძველმა რომაელებმა დაგვიტოვეს ძალიან ცნობილი გამოთქმა, რომ სივის პაჩემ პარაბელუმ ამ თუგი და მშვიდობა ემზადეომისთვის სხვაგვარი მშვიდობა არ არსებობს. სუსტი გადარჩენა აგრესორის ხელში გამორიცხული ამბავი. კი ბატონო, ამას ისტორიაც ამტკიცებს, ეს ქვეყნების ჩამონათვლილი, ვისაც რუსეთი თავს ესხმოდა ან კონფლიქტები ჰქონდა, ზუსტად ამ თეზას ამტკიცებს. და სამწუხაროდ ეს ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში დღემდე არ ესმის და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ძალიან ესეთი რთული და მრავალშრიანი თემებია, რასაც ეს ჩვენ შევეხეთ თითოეულ ამ საკითხზე ცალკე დისკუსიის განაგაქვის მოწყობა შეიძლება. მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ იმედი მაქვს რომ ჩვენ გვიყურებს. კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ გაიხსენებს, გაიაზრებს ამ ყველაფერს, ასე დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ტექნიკური პრობლემების გამო სამწუხაროდ ლაივში ვერ გავედით, მომავალში საუბრებად გამოსწორდება, თუმცა ამ ჩანაწერის ასე ვთქვათ საშუალებით ჩვენი დისკუსიის დახვის საშუალება გავს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. აუცილებლად გავაგზავნოთ საინტერესო თემებზე GeoCase-ის ასე ვთქვათ ლაივების ფორმატში კიდევ მომავალში სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობა. მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა, მეგობრებო, საინტერესო დისკუსიისთვის.